ხარცება რუსულთან. პასუხი არ გაქვთ არცც და სპეკულირებთ. მხოლოდ რუსული, რუსული, რუსული. სად არის მითხარით და გავაზღორებ. ბატონის ოზარ სუბარი. Nica, patronul Nica, deputatul Nica, caut garet, trame gaket, zalia, tora, Nica, arșei, Dacă cartul e ușor de bine, rusul e canon în Ganhiva, însă Hmauris pune zgâzel de ba. Ezare, Irveli, Mosmenit, Misi Ganhiva, s-a comitet de format și Misi Ganhiva. Cioenșe Gudzli, Agadamina, Spotafla, Nino Sampura Sultan, Nobelit, Șenobis, Șignitin Popeba, izgled cu Sahlarah de ba. Parlamentul Șenobaši, Intarbazit, Șesa Sultan, s-a dat sa comitetul Mosmena Imarteba, Nino Gismen. Deputate, am tot ce a zis, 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 Are am cuvântis ghia teri, romasat mi-a spus cuvântul rusetiscan. Iis rătgaa că te sac, scudomaz arșe mă ușe să da mi-e nevoie arala pară că canhiluari co, xuraven scudomaz marto unda darcine. Eșari magali timis risi mixtavat unda canoni. Te sico lustrația imis, rasem să xureba cartulio. Să mă des mi-e greț o de bolit xriani, romeli ghia sau probsom diax jis na angels. Cu a eșe xla unda zeme xai, mi tom gamu mătze vesmero, amas chevet ne-am de. Vedea pe tu aber ragonia, tu eșe xomis Toni, NGO-ul Biro Erevicho, da, i kragata meeting-e s-a jimonat cele 8, aber agonia, te-ai zis că misi Toni, ne s-ar itași mecanisme, ce ni are sam tarovo sector, samo kalaku sa zoga dobis, mere ca parto de vestre, vin raz da ușli tamac, da titeul lui Adam Janovic, ca pe de asta it, cu zgan schove blazers, i kneba dașcili, are kneba șeșobul arsa da zgadat cu treba si reben, arsa da rekneba mese șolebe sa cutar, tavi kamohatos, șezgoda men, ca vela pers, e sari magaliti, amize, ca taigalen, u kove haritanen, acam de Tam pe urmă mi-am dat nel nela coala coala gama guatzeves gama ica ne smandat ura bizzala. Și uzret umbra vasubesc ase gama ica ne ben axlau cu am canons. Imi spui sro aravin am cu canasi arga bedos dar și ei ne-am trecut cartul ăsta. Însă cu hatul meu sam nici romani este estu tiarat dar bas iden gama guatzeves de ase be an natural șiulit gama guatzeves dar bas iden da cu un axla mis șepase bas ce absolut rot cau gebari adamiane bim Chiori să dăm nevoie unui sat. Cucerișii trebuie mătrea paroxteba. Ia să te calci tătăr, mă duc nelu în sari. Chemstrule băli fizicule zâla dobiședa. Ai sari scare vom. Magram câte vreți halam bob. Argia, argi ilustrația. Este ilustrația în costa ciro. Are nerit cuili parsi rom. Vigat să scoam da inițiera da cartulii trebuie am zei fikrep sarar sebot. Ai sari cartulii ot nebis. Rusuli canon proiecte. Romnis mizani sari samcornis gasab joeba. O cartulii Halfis mizani are Eurocaușeși 6. Da, s-a pierdut. Dar când am omdinare? Ce-n vipzuit? Vipzuit te-ai spus la gaxel. Ziua are o corișă. Ai protest de la Eurocaușeși. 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 Ai Is constituțiul ჩანაწერი da. Ძალიან ამაყივარ და ამ დღეების განმავლობაში განსაკუთრებით ამაყივარ. Არ მჩვევი ასეთი რამები, მაგრამ თავდაპირველად გარეშე ვიტყვი,
რომ არც ერთი წამი არ მენანება, რომელიც საკონსტიტუციო კომისიაში გავატარე 2017 წელს და ამ საკონსტიტუციო კომისიაში ჯდომის და მუშაობის შედეგი იყო, რომ ჩვენ დღეს გვაქვს კონსტიტუციაში ევროატლანტიკური კურსი. მაშინ არ ჩანდა ეს საკითხი ასეთი მწვავე და ძალიან მიხარია, სულ რამდენიმე ადამიანმა მოვიფიქრეთ და მივიყვანეთ ეს ბოლომდე. დღეს რო ქართული ოცნება ამაყობს ჩვენ ჩავწერეთო, მე მახსოვს საკონსტიტუციო სხდომაზეც იყო მაშინ წინააღმდეგობა ამ ჩანაწერის მიმართ, მაგრამ კონსტიტუციაში არის მყარი გარანტია საქართველოს ევროატლანტიკური კურსისა. ეს ხალხი დღეს არ ღვევს კონსტიტუციას და მათ მოუწევთ ამაზე პასუხის გება. იმის გამო, რომ ირღვევა საქართველოს კონსტიტუცია და ეს ყველაფერი, რომ საქართველოს ჰქონდეს ევროპული მომავალი, წერია სწორედაც რომ ქვეყნის კონსტიტუციაში, მაგრამ ახლა ქართული ოცნების წევრები, როდესაც გამოდიან ამ კომიტეტის სხდომაზე, აკეთებენ სწორედ ისეთ განცხადებებს, რაც პირდაპირ ეწინააღმდეგება ქვეყნის ევროატლანტიკურ მომავალს. აცხადებენ დღეს ოპოზიციონერები და ისინი ამბობენ, რომ ქართულმა ოცნებამ დღეს სრულად მოახდინა ლუსტრაცია და თუ რაიმეზე იყო საუბარი, რომ ვითომ ვინმეს დარეგისტრირებულია ეს კანონპროექტი, ვითომ ხალხის ძალამ დაარეგისტრირა, დღეს პირდაპირ თვითონვე საუბრობდნენ საიმისოდ, რომ ეს კანონპროექტი სწორედაც რომ არის ქართული ოცნების მხრიდან დარეგისტრირებული. და თამარ კორძაია ახლა ჩვენთან ერთად. ქალბატონ თამარ, თქვენ რა სიტყვით ხომ შიგნით, ან მთელი დღის განმავლობაში რაც ხდებოდა, როგორ შეაფასებდით, აი რა იყო ეს, რისი ილუსტრაცია იყო ეს რუსული კანონი, რომელსაც ამტკიცებენ, რომ თითქოს რაღაცა შინაარსობრივ განხილვაში უნდა შეხვიდეთ და ასე შემდეგ, რეალურად რა საკეთებს ეს ქართული ოცნება და ბიძინაიკაში? ყველაზე მთავარ და მნიშვნელოვანი არის ის, რომ საქართველოს პარლამენტში სუსის მეშვეობით ჩაატარეს საპროცედურო კომიტეტის ხდომა. სუსის თანამშრომლებმა გამოყარეს შენობიდან დარბაზიდან პარლამენტის წევრები. ფიზიკურად გამოჰყავდათ და მე შეგვით არ გიშვებდნენ. ეს იყო ყველაზე სამარცხვინო რამ, რაც კი შეიძლება მომხდარიყო. გარდა იმისა, რომ ერთხელ სწორმათა დარბაზი არ გაგიოდეს კიდე. აბსოლუტურად არ აინტერესებს არაფერი, არანაირი არგუმენტი, ის რომ 27 სახელმწიფო ელჩი, ის რომ საერთოდ ამ ქვეყნის უსაფრთხოება ამერიკული კი შეერთებული შტატების ევროპელების მხარდაჭერაზე დგას და როდესაც ესენი გეუბნებიან, რომ ეს კანონი არ უნდა მიიღოს, არ აინტერესებს. მე გეუბნებიან, რომ თითქოს თვითონ არიან ამ ქვეყნის შვილები და პატრიოტები. მარტივი შეკითხვა, რას იკეთებს გვაძლევს ეს კანონი იმის სანაცვლოდ, რომ ამდენი ჩვენი პარტნიორი გავანაცხენოთ, რომლებიც გეუბნებიან, რომ არ გვინდა. რა თქმა უნდა, არ არსებობს. იქ არ იყო დიალოგი, იქ არ იყო მოსმენა. ეს იყო კატასტროფა, ეს იყო ყველაზე სამარცხვინო დღე ამ პარლამენტში სინამდვილეში. როგორ ფიქრობ, ბიძინა ივანიშვილი თუ ეტყვით მათ და რაღაც მომენტში უკან დაიხეს, შეიცვლიან რიტორიკას ისინი და აი ეს პროცესები პირდაპირ ბიძინა ივანიშვილიდან დღეს იმართება თუ არა? უხილავი ხელი რომ მართავს სალსახა, ასეთ ვითარებაში კომიტეტის ხდომის გადადება ვერ გაბედა დღეს ხელისუფლებამ. ამიტომ ეს უხილავი ხელი ეჭება გვინც არის, ყველამ ვიცით, არა ბიძინა ივანიშვილი. ამიტომ მე არ ვიცი, იმედი ამ პროტესტს, იმას რაც ქუჩაში ხდება, ანგარის გაუწევენ და შეწყვიტავენ აი ამ მავნებლობას, სახელმწიფოს წინააღმდეგ მავნებლობას დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლებს. მადლობა თამარ კორძაია. სახელმწიფოს წინააღმდეგ არის მავნებლობა, რასაც ახლა ქართული ოცნება აკეთებს და ახლა ჩვენთან ერთად არის თაკო ჩარკვიანი დეპუტატი, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გამოვიდა სხდომიდან, მას ჰქონდა თავისი პოზიცია გამოეხატა სხდომაზე და ქალბატონო თაკო, დღეს რაც ვნახეთ ჩვენ სხდომაზე, ისე როგორც ქცეოდა ქართული ოცნება, ის რაც ხდება აი აქ, როდესაც შეყანებულია კორდონი, მაგრამ მაინც მართავენ დღეს კომიტეტის სხდომას და იღებენ რუსულ კანონს, ეს რა გზამია? მე ეხა დაპირისპირება მომინდა ყაველაშვილთან, მე ხო ციტირებ მის სიტყვებს, თუ ეს არის ევროპა, მაშინ მე არ მინდა ევროპაო და მე ნუ ისიც თქვა, რომ ევროპა ჩვენი თვითმიზანი არ არის, რომ ეს რა თქმა უნდა, ეს მისი განცხადება, მე წამოვხდი, რომ უკვე მე რამდენად ამბობთ ამას, მე კიდე შემიხარ, რომ რა გინდა და რა არა, შენთვის დაიტოვა ქართულ ხალხს ორჯერ რეფერენდუმით აქვს გაცხადებული ევროპა და დასავლეთის გზა და შენ როგორ ბედავ ამას, მეთქი ნუ ახლა რა წარმოუდგენელი ამის მოსმენა. საერთოდ დღეს რაც ხდებოდა, ეს არის აბსოლუტური აღვირახსნილება. მე მინდა განუმარტო მოსახლეობას ყველა ეთერში, იმიტომ რომ რუსეთს უშილობა თავის დროზე იმუშავა და ამ გრანტთან დაკავშირებით სპეციალურად აკეთებდნენ არასამა აი გრანტი ამ გრანტმა, ამ შემოსულმა ფინანსებმა რა როლი ითამაშა? მე მინდა ხალხს
განუმარტო. ბატონებო, ეს გახლავთ გზები დაგებული. ეს გახლავთ ბენეფიციარები, მარტოხელა დედები, შშმპირები, შშმპირები სოციალურად დაუცველები, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის აღდგენა ჩადებული ძეგლები, ფინანსი, ყველაფერი განათლების პროგრამები, ცეგეპატიტის პროგრამა. თქვენ გესმით ხალხო, რაზეა, რაზე უნდა თქვან უარი. ამის ჩაკეტვა სურთ, ეს აპრიორი გამოიწვევს ნებისმიერ ინვესტიციის დასავლური ინვესტიციის ამას თვითონ უკვე დასავლელები გვეუბნებიან და გუშინ მე ხა ვუთხარი გამოსვლის დროს სიტყვაში რომ როდესაც 27 ქვეყნის წარმომადგენელი მოდის და გეუბნება რომ არ მიიღოთ ეს კანონი და ამას გეუბნებიან სტატუსის მიღების წინ რომ ეს არ არის დასავლური ღირებულებების კანონი სულ რომ სხვა რამეს ფიქრობდე შენ თუ სახელმწიფოდ მოაზროვნე ხელისუფლება ხარ რა თქმა უნდა არ უნდა მიიღო მაგრამ ესენი აკეთებენ ამას იმავნებლობით რომ არ მოგცენ სტატუსი წინააღმდეგ შემთხვევაში ამერიკის ელჩიდან დაწყებული 27-მა ქვეყნის მინდა რომ ეკითხა რომ ეს არის თუ არა შეგნებულად იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ნიკა გვარამია როდესაც დააკავეს და ჩვენ ველოდებოდი სტატუსს და ზუსტად მაშინ მოხდა დაკავება და ახლა აი ეს კანონი შემოიტანეს და სწორედაც რომ გადაწყვეტილების მიღების დრო და მომენტია ყველა თემა ნიკა გვარამიას თემიდან დაწყებული გუშინ 27 ელჩი მივიდა წარმოგიდგენიათ ახლა 20 რაღაცა საქართველოსი გამოკვეთილად ოფიციალურად ჩვენი კუთვნილი კონსტიტუციით გაცხადებული გზა აქვს ქართულ ხალხს გაცხადებული ბატონებო საქართველოს კურსის ცვლაზეა საუბარი ყველაშუმა გაბედა განცხადების გაკეთება რომ ევროპა არ მინდაო წარმოგიდგენიათ და გვარამიას დაკავება იყო თუ ყველაფერი ეს ამ კანონის მიღება ის რომ სააკაშვილის არ გადაყვანა ჰუმანიტარული დახმარებით ეს ყველაფერი ეს პაკეტი კეთდება იმიტომ რომ უარი გვითხრან და არ მივიღოთ სტატუსი მაგრამ მე კითხებიან რომ რა უნდა ვქნათ ბატონო რა უნდა ვქნათ აქ ვართ ოპოზიცია მინდა გიხა ძალიან ღირსეულად იბრძოდა დღეს ხოიცით რომ მე არ ვაკლებ თუ კრიტიკაა საჭირო ძალიან ღირსეულად მიდის ბრძოლა ეხლა ხალხი უნდა შემოუერთდეს ამ ბრძოლას ის ხალხი ვისაც დასავლეთი უნდა რომ არ ჩაიკეტოს თქვენ შვილებს უკეტავენ გზას დავიანთი შვილები იქ ცხოვრობენ და დღეს ძალიან მომეწონა ლევან ბეჟუაშვილის ინიციატივა მე არ მინდა რომ წავართო არასდროს სხვის ინიციატივებს არ ვითვისებ ხოლმე მან თქვა სია გადაეცეს სიაში შევიყვანოთ ყველა ხელმომწერი თავის ოჯახით იმიტომ რომ მათი შვილები თვითონ დამოგზაურობენ დაბრძანდებიან უცხოეთში დასავლეთში რომ შეუწყდეთ მათ იქ შესვლის საშუალება არ ქონდეთ ეს არის ერთადერთი სამკურნალო წამალი რომ საქართველოს გადარჩეს და არ მოყვეს ფინანსურ და პოლიტიკურ იზოლაციაში დასავლეთიდან მათაკო ჩარკვიანი იყო ჩვენთან ერთად და ახლა კიდევ ერთი ოპოზიციონერი დეპუტატი თეონა აკობარდე არის ჩვენი სტუმარი თეონა რაც დღეს ხდებოდა ეს არის თუ არა შეგნებულად გადადგმული ნაბიჯი ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების ხდიან რომ ქვეყანამ არ მიიღოს ევროკავშირის ბიძინა ივანიშვილი ძალიან კარგად ისის რომ ქართული ხალხის არჩევანი არის ევროკავშირი და ნატო და ის ვერ შეძლებს თავისი მანიპულაციები და თავისი პროპაგანდით ხალხს ათქმევინოს უარი ამიტომ მან ნახა გზა რომ ევროპამ თქვას თვითონ უარი საქართველოზე და ამას აკეთებს სწორედ ამ კანონით ისევე როგორც ძალიან ბევრი დემოკრატიული ნორმის დარღვევით შესაბამისად დღეს რაც ხდება პარლამენტში ეს არის კონსტიტუციის წინააღმდეგ და ქვეყნის სუვერენიტეტის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი და ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი მიმართულია ერთი მიზნისთვის ძალაუფლების შენარჩუნება ნებისმიერ ფაქტსაც მათ შორის საქართველოს სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობის და ნატოში და ევროკავშირში წევრობის წინააღმდეგ შესაბამისად ნათელია უკვე ძალიან კარგად ყველაფერი რა განზრახული ქართულ ოცნებას მე ველოდები სიმართლე გითხრათ რომ პირველ მოსმენაზეც გაიტარა რაღაც და ვენეციის კომისიის უარყოფით დასწრის მიუხედავად ამას ისინი დაამტკიცებენ იმ შემთხვევაში თუ არ იქნება მძლავრი წინააღმდეგობა მოსახლეობის ერთადერთი ის ბიზნეს აიმონიშულს ეშინია ეს არის დიდი რაოდენობით ხალხი და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი პარლამენტში თქვენ ისით რომ ორშაბათს არის 10-ის ნახევარზე იურიდიული კომიტეტის ხდომა სადაც ეს კანონი ორივე კანონი გამოაქვს რომელიც არის სავალდებულო კომიტეტი და შემდგომ ისინი დააკეთებენ ყველაფერს რომ სესიაზე გავიდეს ყველა მიმართულებით შევყვებით განმახორციელებთ როგორც პროცესს პროტესტს ასევე იმას რასაც თქვენ დღეს არ ხედავთ და ვიბრძოლებთ იმისთვის რომ საქართველოს სუვერენიტეტის და საქართველოს ევროპული და ევროკომიტეტური არჩევანის დატოვების შესაძლებლობა მივცეთ ქართულ ხალხს. თეონა აკობარდია საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში და ახლა ბიძინა ივანიშვილი მისი თქმით აკეთებს ყველაფერს იმისათვის რომ შეინარჩუნოს დაავადება და ამას აკეთებს თუნდაც იმის ხარჯზე რომ ქვეყანამ დაკარგოს ევროპული გზა, ქვეყანამ დაკარგოს ის კურსი რომელიც არის ჩრდილო ატლანტიკური
alianșii cațevrii ne biscursi, da, cuvânam armii, roz Europa și rezidența Europei statusi. Achlas, xodoma, însă bim din Europa, am tot epșii lașa, tot puși, apixi repsta, am dispoziția asta, șeit leba it cu astrom, mă rog, cu ce cu informația, cu atasa, s-a rulis gânța, ba, deși e it vorat, și am ajuns pe ele, si tu ba, ecneba, cu asta care urte tot pe comitet, istau și domnul Nicolas Samharadzes, da, am ieșit de gasă, ce un cuc spiro, ba, sa halhodam, s-a rulis, mă vole, obișnuim, s-a rulis, când Gheorghi Burgean a zis, când rom, izga, etep, stau și șef, se bas media, stai să mă uit, s-a rulis, s-a rulis, criticul, Gheorghi Burgean a zis, restau izgan, s-a de vapșirea, a se va cartulio, s-a nebis ce vrebi, armoeri din animas rom, virda pe taustra, s-a mod negres, s-a halhodam, s-a rulis, institut, s-a șeit, reba, it cu astrom, dispoziția romanii, a fost martor partii, s-a bitina Ivani, s-a scrile, bitit, s-a mod negres, a cram de nimeni, deputati, are sam tau, organizație, bisa armoat, genevi, a se opoziționerii deputatei, nu vorbim de arba, suntem cam oazie, ves ahla, am sirceșii, copevien, da, isi inițe, o de bine, a se ve, scudomis de asrule, ves, da, scudomis de asrule, bișem de grat, cum am de rost, cartul, sunt deputate, mi-a dat o bine, ai am terepnis gaulic, scudomas, ikne barat, cum am de hmauri, da, a se ve mobilizabil, sore, da, sami tomaris, în usap, tu obi sam sahuri, sa armoat, genevi, sa imisotrom, cartul, sunt deba, da, isi, nimic, nu cartul, sunt deba, ves, sore, amit, ahem, dar om, ceait, arabina, trebuie să amit, ahem, dar om, ceait, arabina, scudoma da ase ai am să tot ce trebuie să facem rom subtrobi samsahuris da poliției coordonit șetres mat am scudomis chatarebat ahla am tutepshi tavis sitqa aqs scudomaze lasha tu gushte tkuen shegizliat is pirdapir etershi moismidat jasushebi ari ya ke batonom ai ai ke batonom misha metqis safegburto agentebio jasushebi ari anu ratkma unda im agentebze ar ari gavlenis agentebze laparaki romlebits uchkhouri zalidan igeben dafinansebas ეს მთელი ეს სიტყვების ერთობლიობა თქვენ ეხლა რას მელაპარაკებით რომ სოცმუშაკებს და სოცაგენტებს ეხება და ფეხბურთის თუ რაღაც აგენტებს რა თქმა უნდა ეს ამ შინაარში დევს რომ ესენი არიან საეჭო ადამიანები აი თქვენ ბზანეთ კიდე არა სახელში და ზოგადად ვამობ შინაარსი კანონის რას ნიშნავს შინაარსი არის ესეთი რომ არიან საეჭო ადამიანები და ჯგუფები ადამიანები ვერ იქნება თუ საეჭო იქნება organizații იმუშავებს ბაცი მოდის გეხსით რა თუ შეიძლება დავასრულებ თუ გაინტერესებს ჩვენი აზრი რომელსაც შეახეთ ეს ერთი წუთი იპასუხეთ რა ბატონო ლაშა ესე იგი ბატონო ლაშა არიან დიახ სამ წუთს გაძლევთ და დაასრულეთ კი ბატონო თუ ვერ ვიტყვი იმ სამ წუთს მე შემიძლია ეხავე გავჩერდე თუ გინდათ აზრი გეტყვი და თუ არა და კი ბატონო ესე იგი აზრი არის ესეთი რომ არსებობენ საეჭო ორგანიზაციები რომლებიც რომელიც თქვენი საზრით იმიტომ არიან საეჭო რომ იღებენ უცხოურ დაფინანსებას ამა თქვენ რა თქმა უნდა მეკერა კანონი თქვენ რომელიც დაწეროთ ამ და აი ეს ეს ხალხი აი როცა თქვენ სუ იმას იძახით რომ შინაარსი შინაარსი და დაიწყე ამას საუბარი და ეხლა არ მათქმე რა თქმა უნდა კი ბატონო მე შემიძლია წავიდე და გარეთ ვილაპარაკო ან ტელევიზორი თუ გინდათ მომისმინეთ ეს ხალხი ეს ორგანიზაციები რახან არიან საჭო ამიტომ უნდა იყვნენ გამჭვირვალეები თქვენი ვერსიით ეს არის ამ კანონის ფილოსოფია. ამიტომ ჩვენ თქვით, რომ არ შეიძლება ასეთი დამდა ზუსტად ასე აღიქვეს იმ ევროპელებმა, რომელთანაც ჩვენ ბუნებრივია გვაქვს ურთიერთობა. აი ეს აზრი არის ძირითადი აზრი ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც თქვენი დაწერილია. მე ახლა ამერიკულ კანონზე ამერიკულ კანონზე ვლაპარაკობ, არა. ჩვენ ამერიკული კანონის კანონია, მე გეუბნებით, თქვენ დაწერილი ვიხილავთ, ჩვენ იმაზე არ გადავსვამთ ჯერ. რაზე? ჯერს ამერიკულ ვარიანტს ვიხილავთ, არ გადავსვამთ ხოლმე. ჯერ ამერიკულ ვარიანტს ვიხილავთ. ჯერ ამერიკულს ვიხილავთ, ვისაუბროთ ამერიკულზე. ეს ძალიან ისეთი კარგად გამოფიქრებულია. მე მეგონა რომ თქვენ მე დაწერილ კანონზე გაინტერესებდა ჩვენი აზრი, სადაც აგენტებმა თუ არა. შენ დონეზე არ არის. სადაც აგენტებმა არის ამერიკული ვარიანტი. აგენტები ამერიკულ კანონშია და ეს არის შუა ამერიკული ვარიანტი. ეხლა ამაზე მიმიშვა. ეხლა თქვენ რუსულთან რომ იცოდეთ? რომელი? ამერიკული. თქვენ ხვდები რომ ბევრი ამ მე არ ეხლა საერთოდ ევროპა არ არის ევროპაო და ეხლა ცხადე ამერიკა ამერიკა არ იქნება. არა, არ გვინდა კი ბატონო თქვენ არ გინდათ მე მინდა. ეხლა შემდეგი საკითხი ასევე შემდეგი საკითხი რა არის? ეს არის შედეგი რომელსაც ჩვენ მივიღებ და მე ვუროთ მართლა გუცველად მაქ ეგეთი კითხვა რა. რომ მივიღებთ უარს? და აი ამ თქვენი თამაშის საფუძველზე, რომელსაც გასაგებია, რას ნიშნავს თამაში, რომ
როგორც აქ ალბათონმა იკან ძანა რომ ეს ამერიკული იმიტომ იყო მე შეიძლება ზუსტ ციტირება ზუსტად ვერ გამოვიყენ იმიტომ შემეძრო გეჩვენებინათ რა უარესია ეს რომ საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა თქვენ იხლებით იმ კანონის ხარეს ხართ რომელიც თქვენ დაწერეთ ხო უბრალოდ გინათ რომ აჩვენოთ რა დრაკონულია ამერიკული რეალობა აი ეს არის თქვენი მიზანი რა თუ შეიძლება სამი ამერიკული მიზანი ხო ეგ არის თქვენი მიზანი რომ რა დრაკონული კანონებია თურმე ამერიკაში როგორი აღარ გავიმეორებ ბატონ მიშას მე თქვენ კიდევ თქვენთან კიდევ ვისაუბრებ რა თქმა უნდა თუ თქვენ გეკნებათ სურვილი შეიძლება ხო დავასრულებ მაშინ მოსაზრებას რაც შეეხება ამერიკულ კანონს კი ბატონო თქვენ თარგმნით ამერიკული კანონი მაგრამ კითხვა დასვით რომ რატო არის რუსულიო თქვენ მე მგონი თქვენ კანონზეც კითხულობთ ხო რომ რატო არის რუსული არა ბატონო ჩვენ ამერიკული კანონი ამერიკულთან კონტექსტთან არის ახლა არ არსებს ხა ეგეთი გულუბრყვი ამერიკული კანონია როცა მაზე არა რუსულს ვეძახი მე მაგალითად ვამბობ თუ გაინტერესებს ჩემი აზრით თქვენი კანონი გავს რუსულ კანონს ამერიკული მივიღო გაიცით რატო გავს კითხვა დასვით იმიტომ გავს არ გვინდა მაშინ ის და მივიღო ამერიკული მივიღო გავს თუ მე თანხმებით კი ბატონო გავჩერდები თუ თქვენ ფიქრობთ და გირჩევნია და ამერიკული მე ხო რუსულს გავს ხო ბატონო თუ გინდა დაასაბუთებ რატოა რატო გავს გვინდა ბატონო მე ვერ დავასაბუთებ რომ არ გავს თქვენ გამისაგებინდათ ეხლა ეს რატო გავს კი არა ერთ-ერთი არ არის გადმოტანილი პრინციპულად რატომ არის იდენტური თქვენი დაწერილი კანონ პროექტი რუსული კანონ პროექტის თუ გაინტერესებთ დიდი სიამოვნებით დაგესმით გაინტერესებთ კი ბატონო იმიტომ რომ თავარი სტრუქტურის შინაარსი ზუსტად გადმოტანილია პირველი ნაწილიდან რუს რა რომ ასე საკომიტეტო მოსმენა გრძელდება პარლამენტში პირველი მოსმენით განიხილავენ ქართული ოსების რუსულ კანონ პროექტს რომლის მიზანსაც წარმოადგენს აგენტის სტიგმის ეგრეთ წოდებული აგენტის სტიგმის მიკერება მედიისთვის, არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის და რომელიც დამაზიანებელია ქვეყნის დემოკრატიისთვის და ევროპული ამბიციებისთვის და მისწრაფებებისთვის. სწორედ აი ამის გამო საპროტესტო აქცია იმართება პარლამენტთან. მოქალაქეები შეკრებილები არიან სწორედ ქართული უცნების რუსული კანონპროექტის წინააღმდეგ. ჩვენ შეგვიძლია გამომსვლელებს მოუსმინოთ და შემდეგ დაუბრუნდებით საკომიტეტო მოსმენას. ყველაზე ვარ, ყველას დაინტერესებს. ეხლა დაჩი ნატოში. გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მე ვარ ამაყი, რადგან დღეს გავარ აქ და მიწევს თქვენთან საუბარი. 11 წელია ქართულმა ოცნებამ ვერ მოახერხა და ვერ გამოგვაცალა ის საძირკველი, რომელიც ფეხვეშ გვაქვს. 11 წელია ქართული ოცნება გვებძვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ გაგვაჩუმონ, მაგრამ ამას ვერ ახერხებს. საქართველოს არასდროს არ დაუძინია, ახალგაზრდობას არასდროს არ დაუძინია. ჩვენ ხვართ ძალა, ვერასდროს ვერ გადაგვიწყვეტ ქართული ოცნება. როგორ მოიქცეთ? ვერასდროს ვერ გადაგვიწყვეტ ქართული ოცნება, საით გვინდა წასვლა? ჩვენ გვიდა ევროპა, ჩვენ გვიდა უკეთესი მომავალი და ამისთვის ამისკენ მიმოგზაზე ვერავინ ვერ გაგვაჩერებს. ხალხი ძალაშია, გაუმარჯოს საქართველოს. ვამაყობ თქვენით. დიდი მადლობა ხალხო, დიდი მადლობა. ხალხის ის პიცინა კიდევ გეყოთება 20 წელი. ვსიო, 20 წელი რას გასამენა? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ძალიან მიხარია, რომ უფრო მეტი ადამიანი შემოუერთდა ამ აქციას. მიხარია, რომ ადამიანები სამსახურიდან მოდიან და დგანან იქ, სადაც დღეს ხდება ამ ქვეყნის ბედი. ეს კანონი, მეგობრებო, არავინ არ მოგვატყუოს. ეს კანონი არ არის მხოლოდ მიმართული კონკრეტული ჯგუფების წინააღმდეგ. ეს კანონი არის მიმართული თქვენს წინააღმდეგ. ეს კანონი მიმართულია თითოეული თავისუფლებისთვის მებრძოლი დასავლურად მოაზროვნე ქართველის წინააღმდეგ. ამ კანონის მიღებით არ ხდება მხოლოდ შეზღუდვა კონკრეტული ჯგუფების. ეს კანონი არის მიმართული იმისთვის, რომ ევროკავშირმა თავად გვითხრას უარი და თქვას, რომ იმ ქვეყანას, რომელსაც აქვს პრობლემები, ყავს პოლიტპატიმრები, მესამე პრეზიდენტი უკვდება ციხეში, რომელსაც კლავენ, რომელსაც ვერ იხსნით,
იმ ქვეყანას, რომელსაც აქვს მიღებული მსგავსი კანონი, იმ ქვეყანას, სადაც ადამიანის უფლებები არ არის დაცული, ქვეყანას სადაც მედია მენეჯერი ციციხეში სრულიად მოქონილი ბრალდებით შეუძლებელია ჰქონდეს პრეტენზია დასავლურ მომავალზე. ეს ყველაფერი არ არის პირობით და ეს ყველაფერი არ არის შემთხვევითობა. ეს ყველაფერი არის დაგეგმილი ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული პროვოკაცია, რომელსაც სათავეში უდგას ეს მეტასტაზი ქართული ოცნების სახით. მეფის ნაცვლის, რუსეთის მეფის ნაცვლის ივანიშვილის სახით. Da gwinda ჩვენ, რომ გაუვიდეთ მათ ეს თავგასულობა. არ გინდათ და ზუსტად ვიციოთ ქვენს მსგავსად არ უნდა 100,000-ობით ქართველს. ოდა რა არის გამოსავალი? გამოსავალი არის ჩვენი კომფორტის ზონიდან გამოსვლა. გამოსავალი არის ბრძოლა. გამოსავალი არის ერთად დგომა. გამოსავალი არის ამ რეჟიმის მოშორება და დასამუდამოდ ამ ქვეყნის დასავლური კურსის დაცვა და იმ ოჯახში შეცვლა, სადაც უკვე ამდენი ხანია გვინდა, ამდენი ვიბრძოლეთ, ამდენმა ადამიანმა საკუთარი სიცოცხლე გასწირა. Ნუ თუ ფუჭი იყო ეს ყველაფერი, ნუ თუ არ გვეხირსება დასავლურ დემოკრატიულ საზოგადოებაში ყოფნა, არა! ჩვენ შეგვიძლია გამარჯვება და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ვერ გაიტანენ ამ კანონს და თუ გაიტანენ, გადაყვებიან აი ამ ყველაფერს. მეგობრებო, მინდა ვთქვა, რომ მაგალითად აი ყველა უნდა გამოვიდეს ამ ეს რატო? აი 300,000 კაცი, რომელსაც უყურნარა აშშ, ეს რა იყო? რაღაც აგენტურული საქმიანობის შედეგი იყო, რომ კონკრეტული მოქალაქეების CHBT-ის პროგრამას გულისხმობ ჯანმრთელობაზე აისახა ამერიკული ეს აგენტურული გრანტი? ან როდესაც კიდევ ერთხელ უმეორებ, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები რო აღდგენილი არის საქართველოში, ეს აგენტურული საქმიანობის შედეგად აღორძინეს ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები? ნიშა და გიორგი. აღმეურება ევროკავშირის. ეს არ არის ამ აღმეურებელი კონფერენციის გაუქმება. აუ, მეთი წუთი. მეგობრებო, ეს საკითხი თუ გაინტერესებთ, შეგიძლიათ გაბრძანდეთ გარეთ და იქ გააგრძელოთ საუბარი. მიშასაც ეხება ეს და გიორგისაც. თუ გინდათ ამ თემაზე დისკუსია, მიბრძანდით გარეთ და გააგრძელეთ იქ საუბარი. და მიშა, ძალიან გთხოვ რა. მიშა. მიშა, შენ და ლაშა შეგიძლიათ გახვიდეთ გარეთ და ილაპარაკეთ. ბატონო არმაზ. ლაშა. ლაშა. ბატონო არმაზ. რაცუდათა სინამდვილეში ჩვენი საქმე. ხა მესმის ქალბატონი კოლეგა ამბობს, რომ ერთხელ ხომ თქვა უკვე სიტყვაო და ხა კიდევ რატო აძლევთ სიტყვას უგესმით? ერთი წამით მეგობრებო, ქართულ ენაში გვაქვს არაჩვეულებრივი სიტყვები, დიდებული სიტყვები გვაქვს. მაგალითად არის ასეთი სიტყვა ზღვარგადასული, არის მეორე სიტყვა აღვირახსნილი, ძიმეა ორივე სიტყვა ძალიან. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ახლა რაც ხდება საქართველოს პარლამენტში სამწუხაროდ თქვენი მონაწილეობით, თქვენი დასტურით, თქვენი ინიციატივით, ეს არის პირდაპირ გზა იმისკენ, რომ სულ მალე მაშინ რიგში ჩადეთ. გონდის გიხდით, ეხა ეგრე რეგლამენტია, თხოვეთ და რეგლამენტი ნიშნავს, რომ თავი რაღაცა ისა. ეხა თქვენ მოხსენები გამოდიხართ და პოზიცია საფიქსირეთ. მაშინ დაელოდეთ და ბოლოს ბატონო გონდის გიხდით, მაგრამ ეხა მეც მინდა ჩემ პოზიცია დააფიქსირო. აი მე რეგლამენტი ან საქმე ისაა, რომ თქვენ მე რეგლამენტზე არ ჩამირთეთ და მითხარით, რომ სიტყვას მომცემდით. იყო ასე თუ არა? ესე იგი, თქვენ თუ აქ დარჩენილი ერთი ოპოზიციონერი დეპუტატის აზრიც აღარ გაინტერესებს, კარგად იყავით, ბედნიერად, წარმატებებს გისურვებთ, მაგრამ იცოდეთ, რომ საქართველოს
საქართველოს წარმატება და თქვენი წარმატება არის სხვადასხვა მიმართულებით. და ეს თქვენი აღვირახსნილობა დასრულდება თან მალე. ნანა კაკაბაძე, არა, ბეჟან ცაკაძე. მოგესალმებით. ბეჟან ცაკაძე, ნანა კაკაბაძე, ჯონდი ბაღათურია, ლევან ცუცქირიძე. Ara. Mogesalmebit. Mogesalmebit. Ძალიან მიჭირს საუბრის დაწყება, იმიტომ რომ ის რაცაც მე დღეს აქ უყურე, ჩემის აზრით იმაზე უფრო მეტი პრობლემაა გამოკვეთილი, ვიდრე ეს ერთი კანონი, უფრო სწორედ კანონ პროექტი, რომელზედაც შევიკრიბე და საერთოდ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი კანონია გადასახედი, რომ პარლამენტს, როდესაც ვღებულობთ ისეთი შემადგენლობით, როგორსაც ახლა აი აქ უყურებდი, მართლა სერიოზულად არის ჩვენი კანონმდებლობა დასახვეწი და იქამდე მისასვლელი, რომ ორგანო არსებობდეს ხალხის მიერ არჩეული, რომელიც ხალხის ინტერესების წინააღმდეგ არ მუშაობდეს. ეხლა რა შეეხება თვითონ არ უწევ პარტიულ აქტივს და რაღაც პარლა პარალელურ სამყაროში ცხოვრობენ. აი გონიათ, რომ ქართულ ხალხს სურს ფინანსურად, ეკონომიკურად, პოლიტიკურად მიებეს კრევს, ოღონდ იმისთვის, რომ ამუკა მდინარაძე, ირაკლი კობახიძე და ისინი იყვნენ კარგად. მართლა ესეთი წარმოდგენა აქვს. ანუ გონიათ, რომ ქართული ხალხი იმდენად ტლუარი და გაუნათლებელი და შეუგნებელი, ხო რომ ანუ მართლა გონიათ, რომ ყველა რუსეთს უნდა ვანახოთ, ყველგან უნდა ვანახოთ. მე მოგიწოდეთ, აი რესტორანში რომ მიდიან ხოლმე ეს ადამიანები, არაფერი არ ტეხავს მეგობრებო. როდესაც ჩვენი წინაპრების დაღრულ სისხლს უპირისპირდებიან, როდესაც აწუხელიძის ბრძოლას უპირისპირდებიან, როდესაც ყველა იმ კარგ საქმეს უპირისპირდებიან, რაც ამ ქვეყანაში ოდესმე ჩვენ კი არა, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებსაც გაუკეთებიათ. სხვა გზა არ დაგვჩენია. ყველგან უნდა შევახსენოთ. კი, აი რესტორანშიც უნდა მივიდეთ, სხვა ადგილებშიც უნდა მივიდეთ და უნდა უთხრათ, რომ ისინი ვერსად ვერ იქნებიან კომფორტულად და ვერ უნდა იყვნენ კომფორტულად. მისცა უნდა იწოდეს თითოეული მათგანის მეხვეშ. მეგობრებო, აქ ძირითადად მინდა რომ თქვა უნდა ყოველას გასაგებია. ბოდიშ ვიხდი გარკვეულ ადამიანებთან, რომლებსაც სენაზე გამოსვლა უნდათ, მოხერხდება ესეც უბრალოდ ჯერ, ანუ ახალგაზრდებთან ვიყავ შეთანხმებული მათ შორის და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან. ესე მიდის ეს აქცია და იმედია ყველა გამიგებ, თორე თქვენი ბრძოლა ყოველას არის დაფასებული და რა თქმა უნდა ამ ბრძოლაში თითოეული თქვენგანის კონტრიბუცია არის მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე ახლა წაგიკითხავთ სახალხო დამცველთან არსებული რელიგიათა და ეთნიკური უმცირესობების საბჭოს განცხადებას. გახლავართ ასევე ეთნიკური სახალხო დამცველთან არსებული ეთნიკური უმცირესობათა საბჭოს წევრი და ამ განცხადების ხელმომწერი. აქედან გამომდინარე გაგაცნობ ჩემს და ჩემი კოლეგების პოზიციას ამ კანონთან დაკავშირებით. სახალხო დამცველთან არსებული რელიგიათა და ეთნიკური უმცირესობათა საბჭოები გამოვხატავთ უკიდურეს შეშფოთებას საქართველოს პარლამენტში მიმდინარე საკანონმდებლო პროცესთან დაკავშირებით, რომელიც მიზნად ისახავს მთელი სამოქალაქო საზოგადოების დისკრედიტაციასა და მისთვის მტრული გარემოს შექმნას. წარმოდგენილი კანონპროექტი ეწინააღმდეგება ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციასთან დაკავშირებით საქართველოს მოქალაქეების მიერ გამოხატულ ურყევნებას, საქართველოს კონსტიტუციით გაცხადებულ მიზნებს და ადამიანის უფლებებს. მისი მიღება იქნება საგანგაშო დამანგრეველი ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის. ინიცირებული კანონპროექტი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს, მედიას, საქველმოქმედო და რელიგიურ გაერთიანებებს კი უცხოურ გავლენის აგენტებად აცხადებს და აკნინებს მათ თელ საქმიანობას და როლს საზოგადოებაში. პრინციპულად მნიშვნელოვანია აღნიშნული კანონპროექტი ან რაიმე მსგავსი ინიციატივა არ იქცეს კანონად. უცხოური გავლენის აგენტების შესახებ კანონის ნებისმიერი ფორმით მიღება
უდიდესი ზიანის მომტანი იქნება მთელი ქვეყნისთვის. Კანონის მიღება პირდაპირ გამოიწვევს რამდენიმე უფლების ერთდროულად დარღვევას. Კერძოდ, გამოხატვის თავისუფლების, რელიგიის თავისუფლების, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის შელახვას. Კანონი შეაფერხებს საქველმოქმედო, სოციალური, ჰუმანიტარული, საგანმანათლებლო, სამეცნიერო კვლევითი, ჯანდაცვის, კულტურის, სპორტული, ეკოლოგიური, სასოფლო სამეურნეო განვითარების პროექტების, აგრეთვე სახელმწიფოებრივი ან საზოგადოებრივი მნიშვნელობის პროგრამების განხორციელებას. დააზარალებს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების ბენეფიციარებს. განსაკუთრებითაა ხაზგასასმელი, რომ უცხოური გავლენის შესახებ კანონპროექტის ნებისმიერი ფორმით მიღება უმძიმეს დარტყმას მიაყენებს სამოქალაქო ინტეგრაციის მთელ პროცესსა და ტოლერანტობის კულტურის განვითარებას. ყოველივე აქედან გამომდინარე უცხოური გავლენის აგენტების შესახებ კანონის მიღება მიგვაჩნია დაუშვევლად. განცხადებას ხელს აწერენ რელიგიათა საბჭო, წმინდა სამების პროტესტანტული ეკლესია, საქართველოს ევანგელისტურ-ბაპტისტური ეკლესია, ლათინ კათოლიკე და სამოციქულო ადმინისტრაცია, საქართველოს ევანგელისტური ეკლესია, აღდგენილი სამოციქულო ეკლესია, საქართველოს სახარების რწმენის ეკლესია, დახსნილ ქრისტიანთა საღვთო ეკლესია, მეგობართა საზოგადოება კვარიკები, საქართველოს სომხური კათოლიკური ეკლესია, ბაჰაის საზოგადოება, სრულიად საქართველოს მუსლიმთა უმაღლესი სასულიერო სამმართველო, ხსნის არმია, ქართველ მუსლიმთა კავშირი, საქართველოს მეშვიდე დღის ქრისტიან ადვენტისტთა ეკლესია, ევანგელისტური ეკლესია სიცოცხლის სიტყვა, საქართველოს ეზიდთა სასულიერო საბჭო, საქართველოს ევანგელურ პროტესტანტული ეკლესია, სომეხთა სამოციქულო მართლმადიდებელი წმინდა ეკლესიის საქართველოს ეპარქია, საქართველოს აჰმადია მუსლიმი. მაშა ასე საქართველოს პარლამენტის შენობასთან შეკრებილები არიან საქართველოს მოქალაქეები და აპროტესტებენ ქართული ოცნების რუსულ კანონპროექტს, იმ კანონპროექტს, რომელსაც ახლა პარლამენტის ორი კომიტეტი პირველი მოსმენით განხილავს. ჩვენ ქონდა საშუალება მთელი დღის განმავლობაში თვალი მიგვედევნებინა ამ საკმაოდ ხმაურიანი და დაძაბული განხილვისთვის, რომლის განმავლობაშიც ოპოზიციის წარმომადგენლებს ძალის გამოყენებით დაატოვებინეს საკომიტეტო სხდომა. მე შეგახსენებთ, რომ ეს არის კანონპროექტი, რომელიც აზიანებს როგორც დემოკრატიულ ძალებს და პროცესებს ქვეყანაში, ასევე ძირს უთხრის ქვეყნის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს, რადგან არაერთგზის იქნა ნათქვამი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, რომ თუ ეს კანონი რეალობად იქცა, მაშინ საქართველო ევროკავშირის კანდიდატი წევრის სტატუსს ვერ მიიღებს და ეს იქნება დამაზიანებელი ქვეყნის ევროპული მისწრაფებებისთვის. და სწორედ ამიტომაც, როგორც ოპონენტები, ასევე სამოქალაქო სექტორი ამ კანონპროექტს რუსულ კანონს ეძახის. გადავინაცვლოთ ისევ საქართველოს პარლამენტის შენობასთან, სადაც საპროტესტო აქცია იმართება და მოუსმინოთ ტრიბუნასთან გამოსვლელებს. ანა ხაჩატრიანი, საქართველოს სომეხ ქალთა ასოციაცია, მონა ხანგოშვილი, სათემო კავშირი პანკისის კეთილდღეობისთვის, ლეილა მამედოვა, საქართველოს აზერბაიჯანელ ახალგაზრდა კავშირი, აგით მირზოევი, ჩართულობის და განვითარების ცენტრი, ვალენტინა მარჯანიშვილი, ქართულ-უკრაინული პრესის და წიგნის სახლი, ჯეიხუნ მუხამედალი, წითელი ხიდი. მადლობა ყურადღებისთვის. მეგობრებო, ჩვენ ვამბობთ, რომ მარტო არასამთავრობოებს კი არ შეეხება, ძალიან ბევრ ჯგუფს შეეხება თქო. და ძალიან ბევრ ჯგუფში იგულისხმება მოწყვლადი ჯგუფები, სოციალურად აუცილებელი ჯგუფები და ასევე იგულისხმება, რა ძალიან მნიშვნელოვანია, შეზღუდულ შესაძლებლობებს მქონე პირთა ჯგუფები და მე მინდა სიტყვით გამოვიდეს ახლა ადამიანი, რომელიც არის სწორედაც რომ შეზღუდულ შესაძლებლობებს მქონე პირთა აქტივისტი, მათი უფლებებისთვის იბრძვის და ეს გოგონა არის თათია დათაშვილი და მივესალმოთ მას. მე ვარ თათია. სიმარი ძირი თუნაბი მიყოდა. ადამი ადამი უფირებები ძირი. სიმარი ძირი თუნაბი მიყოდა. ადამი ადამი უფირებები ძირი. ფიბუჯაობი
მადლობა კიდევ ერთხელ. აი ესეთ ადამიანებს, ესეთ აქტივისტებს ეხმარება სწორედაც რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს ადამიანებიც ყველა ადამიანი იყოს დაფასებული, ინტეგრირებული ქართულ საზოგადოებაში. ჩვენ ვართ ყველა საქართველოს შვილები და სწორედაც რომ აი ესეთ თანასწორი, ესეთ ძლიერი საქართველოს იდეა არ სურს რუსეთს და იმ ოლიგარქიულ კლასს, რომელსაც სურს რომ ქვეყანა იყოს მათი მარტო. ეხლა მინდა გავაგზავნოთ გამოსვლელები ლუკა გამოვა ჭოფონელიძე და როგორ ხუდუ ლუკა რა მეგობრო, ნერვს არ ვილაპარაკებ, მინდა უბრალოდ ერთი რამე გითხრათ და თხოვოთ, რომ სანამ ამ კანონპროექტზე თათბირი არ დამთავრდება, არ დავიშალოთ და ეს დეპუტატები, როდესაც გამოვლენ, მოუწყოთ სირცხვილის კორიდორი ყველამ ერთად. მოუწოდებ ყველა ახალგაზრდას, რომელიც ახლა ტელეეკრანებიდან გვიყურებს, რომ გამოდით, რადგან გვისმინეთ, პარლამენტთან შეკრებილი ადამიანები არ აპირებენ დაშლას. გამოითქვა ინიციატივა, რომ საკომიტეტოს ხდომის დასრულებამდე დარჩნენ მოქალაქეები იქ და სირცხვილის კორიდორი მოუწყონ იმ დეპუტატებს, რომლებიც ახლა ქართული ოცნების რუსული კანონის გატანას და მიღებას ცდილობენ საქართველოს პარლამენტში, ცდილობენ სამართლებრივად გადმოიტანონ ის, რაც 2019 წლის 20 ივნის მოხდა, როდესაც გავრილოვი ჩასვეს პარლამენტის სპიკერის სავარძელში. ახლა ჩვენ ვხედავთ, რომ რუსული კანონი გადმოდის ქართულ რეალობაში, ქართულ საკანონმდებლო სივრცეში, იმის მიუხედავად, რომ ის ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, ეწინააღმდეგება დემოკრატიის სულისკვეთებას, ეწინააღმდეგება ქართველი ხალხის გაცხადებულ ევროპულ მისწრაფებებს. ამის მიუხედავად ქართული ოცნება ჯიუტად და დაჟინებით ცდილობს ეს რუსული კანონი გადმოიტანოს საქართველოში და გამოიყენოს ის, როგორც დემოკრატიული ორგანიზაციების წინააღმდეგ რეპრესიული იარაღი და ინსტრუმენტი. საკომიტეტო განხილვა ახლა შედარებით შვიდ გარემოში გრძელდება, უფრო კომფორტულ გარემოში ქართული ოცნების ისთვის, რადგან როგორც ნახეთ ძალის გამოყენებით მათ შორის დაატოვებინეს დარბაზი ოპოზიციის წარმომადგენლებს, რიგ შემთხვევებში, როდესაც მიუხედავად მწვავე რეპლიკებისა, ქართული ოცნების ოპონენტები ცდილობდნენ არგუმენტებით აეხსნათ, თუ რატომ არის ეს კანონი ცუდი საქართველოსთვის, ადგილი ჰქონდა ობსტრუქციებს მართველი პოლიტიკური ძალის მხრიდან, ადგილი ჰქონდა ისევ და ისევ პროპაგანდისტულ ბრალდებებს და ასე ვთქვათ დაპირისპირებებს, და აი ამ ყველაფრის მიუხედავად, საზოგადოების წინააღმდეგობის მიუხედავად, ძალიან არგუმენტირებული და ობიექტური კრიტიკის მიუხედავად, ქართული ოცნება ჯიუტად აგრძელებს ამ გზას, რაც არის რუსული კანონის მიღება და აი ამ კანონპროექტის უკვე კანონად ქცევა. აქ ითქვა რამდენჯერმე, ქართული ოცნების წარმომადგენლები აპელირებდნენ იმაზე, რომ ეს პირველი მოსმენაა და ამის შემდეგ კანონპროექტი უკვე უნდა გადაეგზავნოს ვენეციის კომისიას, თუმცა წინააღმდეგობრივი იყო თავად ქართული ოცნების წარმომადგენლების განცხადებები. მეორეს მხრივ, მაგალითად, ვისმენდით იმას, რომ აქ კონკრეტული მოსაზრებების და გამო ევროკავშირი მიუღებელია ქართული ოცნების კონკრეტული დეპუტატებისთვის და ნუ მაშინ რაღა გასაკვირია, რომ ვენეციის კომისიასაც, ასე ვთქვათ, იგივე პროპაგანდისტული სულისკვეთება
რომლებიც დაუპირისპირდნენ. ახლა შეგვიძლია ისევ მივადევნოთ თვალყური თუ რა ხდება საკომიტეტო მოსმენაზე, თავდაცვისა და საგარეო კომიტეტების ერთობლივ შეხვედრას თავთ ისევ პირდაპირ ეთერში. ხალხს უნდა მშვიდობა, ხალხს უნდა კეთილდღეობა, უნდა ევროპასთან ინტეგრაცია, მაგრამ ისე არა რომ რასაც მეტყვის ჩამძახოს და ამოვიძახო, ამას ვერ გავაკეთებთ. ამიტომ ბატონო Mara, ara, eha, gadawa, pakheba, jer matsadet ra. Amitom, ak ertit gaktsebt pasu. Amitom megobrebo, ar sheizleba ra, ar sheizleba eketi saubari da. Parlamentis, opozitsia parlamentshi ari zalyan susti da dges damtkits da, rato itsi? Mats momzadebuli unda khodes, kanoni, ori kanoni, momzada orma partiam, ertma da ertma partiam. Ai, განხილვა არ დაგვა, ხო არ ვიღებ დღეს კანონს? განხილვა არ დაგვაწყდებია, რომ საერთოდ ვიბჯელოთ ამ თემაზე. მათ უნდა შემოეტანათ ალტერნატიური, დაეპირისპირებიათ და ეს არის დემოკრატია. მათ თუ გონიათ, რომ რაც მაღლა იყვირებენ, ხალხის ძობას დაესახურებენ, წარმოუდგენელია, გადით ხალხში და ესაუბრეთ. აქ არის რა? ადამიანს, მოსახლეობას, შენ ამორჩევებს, უნდა დაუმტკიცო, შენ უფრო ძლიერი ხარ, ვიზრე პოზიცია. ყვირილშია დამტკიცება, ნამდვილად ვერ მიიღებენ, ხმას? და გავა ეს კანონი თუ არ გავა, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. და მე დარწმუნებული ვარ, რომ შემდგომი არჩევნებიც ესე იქნება. ვერ მოემზადებიან ისინი, იმიტომ რომ ამას ხალხი ასეთ ადამიანებს იქ არ მიიღებენ. ამიტომ მე თხოვნა მექნება, რომ შემდგომ გავაგრძელოთ თანამშრომლობა და პოზიციები დააფიქსირეთ თქვენ. ის კი არა მონა, არავის მონა არა ვარ მე. მე ვარ ხალხის მსახური. დღეს და ეს არ არის ჩემთან, ის რაღაც არავინ მე ვინც ვიცნობს ახლოს, ნამდვილად ვერ იტყვის, რომ ეჟა წაკაძე ვიღაცა ზემონება და ვიღაცა პარლამენტი ჭირდება მას გარკვეული მიმართულებით თავის. არა მეგობრებო, როდესაც ადამიანები ჩემს პატრიარქს მიგინებენ, როდესაც ისინი ტაძრებს ბილწავენ, მე მორწმული ადამიანი ვარ, მაგრამ იმდენჯერ არ არის ამყოფ ტაძრებში, რამდენს მიაშენებული მაქვს, მაგრამ ეს არ არის ისე, იმიდან მე ვერაფერს ვერ მივიღებ. იმათ ქვეყანა არ აინტერესებს, იმიტომ რომ ქვეყანა რაც გადაარჩინა, ეს იყო ჩვენი სარწმუნოება და მასზე გალაჩქრება ადამიანი, როცა დამიწყებს საუბარს, რომ მას შემზე უფრო უყვარს ქვეყანა და მე ვარ მონა და მე ვარ მოღალატე, მაგისგან ნამდვილად ვერ მივიღებ. მადლობა ბატონო ბეჟან, მადლობა. კი ბატონო, ერთი წიან დადება. იცით რა არის? აქ ევროპა, ამერიკა ლაპარაკობენ და ისე გაცვით ეს სიტყვები, რომ მართლაც აი რაღაც მიუღებელი გახადეს საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობისთვის და მინდა გითხრათ, რომ ესეთი დაკნინებული ევროპა არასოდეს არ ყოფილა, რაც მიშას დროს. და რამდენიმე წუთის წინ ნიკა გვარამიამ გამოაქვეყნა პოსტი სოციალურ ქსელში, დღეს რაც პარლამენტში ხდება ხელისუფლების უზურპაციისა და ავტორიტარიზმის სრული კონსოლიდაციის მიზნით მიმდინარე კონსტიტუციური გადატრიალება, აწერს ნიკა გვარამია. ამ პუტინისტურ რეჟიმთან ფსევდო კონსტრუქციული კეკლუცის დრო ნამდვილად არაა. ამათთვის საქმიანი ატმოსფეროს რეჟიმში ფუსფუსი მხოლოდ დემოკრატიის ფასადის შექმნაა. ამ ანტიქართული და ანტიდასავლური რეჟიმისთვის, რაც აძლიერებს და ახანგრძლივებს მხოლოდ მას, აზიანებს საქართველოს ეროვნულ ინტერესებს და გვაშორებს დასავლეთს, წერს მთავარი არხის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი. ვინც რასაც არ უნდა გვირჩევდეს, უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ქვეყანა ჩვენი გადასარჩენია. ამისი პასუხისგებლობა მხოლოდ ჩვენზეა და წარუმატებელი ექსპერიმენტების დრო არ გვაქვს. სამშობლოს ინტერესი აღმატებულია ყველა ინტერესზე და აქედან უნდა ამოვიდეთ ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღებისას. არა რუსულ კანონს, არა რუსულ ხელისუფლებას. წერს ნიკა გვარამია 212 საკმიდან. და ხმაურიანი საკომიტეტო მოსმენა კვლავაც გრძელდება, კვლავაც პარლამენტის შენობასთან რჩებიან შეკრებილები საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც არაპირებენ დაშლას და აპირებენ, რომ სირცხვილის კორიდორი მოუწყონ დეპუტატებს, ქართული ოცნების იმ წარმომადგენლებს, რომლებიც ახლა რუსული კანონის მიღებას პირველი მოსმენით უჭერენ მხარს. ჩვენ შეგვიძლია გადავინაცვლოთ ახლა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, ნახოთ რა ხდება იქ. და ჩვენი ჟურნალისტი ირაკლი ბახტაძე შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში, რომელიც სწორედ პარლამენტის შენობასთან იმყოფება, რუსთაველის გამზირზე. ირაკლი, გისმენთ. სამდებლო ორგანოსთან თითქმის 2 საათია რაც გრძელდება. აქ არის სამოქალაქო აქტივისტები, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის ლიდერები და საზოგადოების დიდი ნაწილი, რომელიც აპროტესტებს იმ კანონპროექტს, რომელიც ახლა საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარეობს მისი განხილვა და რომლის მიღების შემთხვევაში დაამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს ხელისუფლება ნამდვილად დაამტკიცებს რუსულ კანონს. ჩვენს გვერდით არის პეტრე ცისკარიშვილი, მოგესალმებით.
მოგესალმებით ბატონ პეტრე. პირველ რიგში როგვიცხათ დღევანდელი აქციის შესახებ, რატომ დაიგეგმა ესე სპონტანურად და მიუხედავად იმისა, რომ ეს აქცია სპონტანურად დაიგეგმა, ჩვენ ვხედავთ ხალხი ნამდვილად ბევრი მოვიდა დღეს საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე. მთავარი პროტესტი რა არის თქვენი სათქმელი და რას გეგმავს თავარი ოპოზიცია? იმიტომ რომ ხალხი ჩვენი საზოგადოება ძალიან კარგად და ზედმიწევნით ზუსტად აღიქვას სადგადის წითელი ხაზები საქართველოში აი ამ ტიპის დიქტატორული კანონების მიღებასთან დაკავშირებით. ეს არის ბიძინა ივანიშვილის მიერ სპეციალურად შემოგდებული კანონი, რითიც უნდა შური იძიოს ქართულ საზოგადოებაზე, ჩვენ ხალხზე, ისევე როგორც დასავლეთზე. იმიტომ რომ დასავლეთი რას გვეუბნება? დასავლეთი თანამშრომლობს უკვე ბოლო 30 წელია საქართველოსთან და განსაკუთრებით ბოლო წლებში 2010-11 წლის მერე, რაც ჩვენ აღმოსავლეთის პარტნიორობის ნაწილი გავხდით და მოწინავე ქვეყანა ვიყავით ევროინტეგრაციის საქმეში, ისინი გვეუბნებიან, რომ თუგინად კანდიდატის სტატუსი, თუგინად ევროატლანტიკური ოჯახის წევრობა, მაშინ უნდა იყოს მეტი დემოკრატია, მეტი გამჭირვალობა, არჩევნები არ უნდა ყალბდებოდეს, მესამე პრეზიდენტს ციხეში არ უნდა კლავდეთ, პოლიტპატიმრები საერთოდ არ უნდა გყავდეთ, მართლმსაჯულება უნდა იყოს დამოუკიდებელი მართველი პარტიისგან. ესეთი რაღაცეები ბიძინა ივანიშვილს არ მოწონს. ის თulis რომ მისი ხელისუფლების შენარჩუნებისთვის ეს ფასეულობები არის აბსოლუტურად უცხო და გარედან მოტანილი. სინამდვილეში მეორე მხრივ ეს არის რაც ქართულ ხალხს უნდა. ეს არის რაც 80%-ზე მეტ ჩვენი საზოგადოებისას უნდა, იმიტომ შემთხვევით არ არის რომ ჯონდი ბაღათურია და ნანა კაკაბაძე შედან ახლა იმ კომიტეტის ხდომაზე და ისინი გამოდიან ამ კანონის სასარგებლოდ. ეს ადამიანები ამბობენ თავის სიტყვას, არ მოგიდგენია სხვა არც ერთი, არც არა სამთავრობო, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი, უბრალო მოქალაქეც კი არავინ არ იტყვის იმას, რომ ეს შემოგდებული კანონი რუსეთიდან, პუტინის რეჟიმიდან, რაც მათ ჯერ კიდევ 12 წლის წინ გააკეთეს, გადმოკოპირებული იმისათვის, რომ სტიგმატიზაცია მოახდინოს დემოკრატიული საზოგადოების, ჩატეხოს ხიდი ხალხს, ხელისუფლებას და სამოქალაქო საზოგადოებას შორის და მეორე მხრივ გაუგზავნოს მესიჯი დასავლეთს, რომ ჩვენ თქვენი ფასეულობებით არ ვიცხოვრებთ. თქვენი დახმარება, თქვენგან წამოსული რესურსები, თანხები, ენერგია, დრო, რასაც თქვენ საქართველოზე ხარჯავთ, იმისათვის რომ საქართველო უფრო მეტად დემოკრატიული გახდეს, ეს ჩვენ არ გვინდა. ამას ეუბნებიან, ამ მესიჯს უგზავნიან, მიხვდით? თქო თან ახლა ესენი ფიქრობენ, რომ რაღაც რაღაცეები დისარგებლეს ის, რომ ხალხი შეაშინეს, ომი დაიწყება, მეორე ფრონტი გაიხსნება, რომ ყველა მშვიდად და წყნარად იქნება, რომ აქ რამე მართლა არ მოხდეს. არავით არის მეორე ფრონტი აქ არ გაიხსნება. არც ერთი ქვეყანა არ ჩართულა უკრაინა ვაშკაცურად თავისი მებრძოლებით, ქალებით, კაცებით. 40 მილიონიანი უკრაინა ყველა ჩართულია თავიდან თხემიდან ფეხებამდე ამ ბრძოლაში და ომში. დასავლეთი ეხმარება მათ შეიარაღებით, ფინანსურად, პოლიტიკურად და მთელი დასავლეთი დგას უკრაინის გვერდზე იმისათვის, რომ უკრაინამ დაამარცხოს რუსეთი. არც ერთ სხვა ქვეყანაზე ეს არ ვრცელდება და არც გავრცელდება. ტყუილა, ნუ აშინებენ ხალხს. სარგებლობენ ახლა ამ მომენტით და უნდათ რომ გააძვრინონ აი ესეთი დიქტატორული კანონები. არა აქვს მნიშვნელობა რუსეთი და რო არის ეს გადმოწერილი, უბრალოდ დაემთხვა, სწავლობენ, თვითონ ვერ მოიგონეს. კიდევ ერთხელ ვამბობ, პუტინმა 12 წლის წინ მოიგონა ესეთი რაღაც. ეს არის საქართველოს წინააღმდეგ მიმართული, ჩვენი ქვეყნის მომავლის წინააღმდეგ მიმართული კანონი. სუ ერაყული რო იყოს, მაგას მნიშვნელობა კი არ აქვს. თავარია ის არის, რომ ჩვენთან ამ ადამიანებს არ უნდა დემოკრატია. თავისი ძალაუფლების შესანარჩუნებლად ის თulis, რომ არჩევნების გაყალბება არის აუცილებელი. ის თulis, რომ მიშა სააკაშვილს უნდა კლაუდეს ციხეში. ის თulis, რომ პოლიტპატიმრებს უნდა იჭერდეს, როცა უნდა, იმიტომ რომ მის ჯიბეში უნდა იჯდეს ყველა მოსამართლე. ეს არის ფუნდამენტური პრობლემა. დიდი მადლობა. თქვენ უსმენთ ნაციონალური მოძრაობის წევრს. თქვენ ხედავთ, რომ აქ არიან ადამიანები, რომლებიც თითქმის 2 საათი არაც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე შეუერთდნენ იმ საპროტესტო აქციას, რომელიც არის აქ დაიგეგმა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლების. ლევან ხაბეიშვილია ჩვენს გვერდით. ბატონ ლევან, მოგესალმებით. კიდევ ერთხელ დღეს ვიხილეთ ჩვენ პარლამენტის შენობაში თქვენი პროტესტი, არა მხოლოდ პოლიტიკური პარტიის ლიდერების, არამედ სამოქალაქო აქტივისტების და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციის წევრების. რა არის მთავარი სათქმელი, რატო შეიკრიბა ირაკლი ბახტაძესთან კავშირი გაწყდა? რამდენიმე წამში აღდგება სიგნალი, მანამდე კი გეტყვით, რომ საქართველოს პარლამენტთან საპროტესტო აქცია გრძელდება. მოქალაქეები ქართული ოცნების რუსულ კანონს საპროტესტებენ, რომლის მიღებასაც ახლა ქართული ოცნება ცდილობს. შეგვიძლია ახლა პარლამენტის შენობის შიგნით გადავინაცვლოთ, რამდენადაც
და დაუბრუნდებით ისევ აქციებს და დაუბრუნდებით ისევ აქციას, რომელიც პარლამენტის შენობასთან იმართება და შეგვიძლია თვალი მივადევნოთ თუ რა ხდება ამ წუთებში საკანონმდებლო ორგანოსთან. რაღაცა ზღვარს არ გადააჭარბებს. ყოველთვის გონია რომ ეს არის რაღაცა პიკი, რის შემდეგაც აღარ რა უნდა მოხდეს არ ვიცით, მაგრამ ყოველდღე გვაოცებენ. იცით რატომ გვაოცებენ? მე მინდა პირველ რიგში მიმართო ჩემს თანატოლებს, სტუდენტებს. ჩვენი ინერტულობით გვამარცხებენ ზუსტად. და ჩვენი ინერტულობა უნდა გარდავქმნას. ჩვენ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, შეგვიძლია ისე მოვისმინოთ ლევან ხაბეიშვილის განცხადება. ბატონებო, მოდის გიხდით, რომ გითხრათ კიდევ ერთხელ, რატომ შეიკრიბა საზოგადოება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, მთავარი პროტესტი რა იქნება და როგორ გაგრძელდება ეს ყველაფერი და იმ შემთხვევაში თუ ქართული ოცნება მაინც მიიღებს ამ კანონ პროექტს, რა საფრთხის წინაშე შეიძლება დადგეს ქვეყნის? ეს არის რუსული პუტინის კანონი საქართველოს მოსახლეობის მოქალაქეების წინააღმდეგ. შესაბამისად, კარგად უნდა ესმოდეს საქართველოს მოქალაქეს, რომ როდესაც ევროკავშირის სტატუსი ახლოვდება, მაშინვე აწყობენ საბოტაჟს საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოქალაქეების აქტიურობა. დღეს ნახეთ, რომ ოპოზიციური პროდასალური პარტიები ვიყავით ერთიანი, იმიტომ რომ აი აქ პირდაპირ თქვა, არანაირი პარტიული საქმე არ არის. ეს არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს, ჩვენი ქვეყნის მომავლის საქმე და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩართულები ვიყოთ ყველა. ეს პროტესტი გაგრძელდება ორ შაბათს, საკომიტეტო მოსმენა იქნება, მერე მოსმენით უნდა მიიღონ ხო სესიაზე. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამისთვის გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ბრძოლა იყოს უკომპრომისო. ამ ბრძოლას მოვიგებთ ყოველ მისეს გარეშე. ოღონდ მათი მთავარი პროპაგანდა რა არის, რომ მაინც არაფერი არ გამოვა, რომ მაინც იმას გავაკეთებთ, რაც გვინდა და დღეს თქვენ დაინახეთ სახე წაშლილი, მათენაზე უნდა ვთქვა რა, სიფათ ახეულის ოზარსუბარი და ეს ხალხი წაშლილი ქონდათ სახეები. და მათ მთავარი პროკურორი რო იყო, გახსოვთ ხო, ფარცხალაძე, რუსული პასპორტი რო აიღო. იგივე მოუწევს ოზარსაც, ყველაშვილსაც და სხვებსაც კიდე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულმა მოქალაქემ იცოდეს. ძალა არის ხალხში, გამარჯვება არის ერთი ხელის გაწვდენაზე, ოღონდ ახლა მნიშვნელოვანია მოქმედება. დღესაც, ხვალაც, ორშაბათსაც, სამშაბათსაც და მათ შორის გენერალური აქცია იქნება თუ არა? იქნება. გენერალური ბრძოლა იქნება თუ არა? იქნება. ოღონდ ყველამ უნდა გავითავისოთ. გვერდზე გადავდოთ პოლიტიკური, პარტიული დამოკიდებულებები, შეხედულებები, ვის ვინ მოსწონს, არ მოსწონს, სამშობლო არ უნდა დავკარგოთ. ქვეყანა არ უნდა დავკარგოთ და არ უნდა გავარუსოთ ეს ქვეყანა, რაც არ უნდა ჩვენი მოსახლეობის მინიმუმ 80%-ს. ქართველი ხალხის ნება უნდა აღსრულდეს. ბატონო, მადლობა თქვენ უსმენით ლევან ხაბეიშვილს, როგორც მოისმინეთ, აქციები გაგრძელდება, ქართულოსნებას არ მისცემენ ხელისუფლების ოპონენტები, საზოგადოება და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები იმის შესაძლებლობას, რომ მიიღოს რუსული კანონი, რადგან ეს ქვეყნის მომავალს ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკარგავს ევროპულ მომავალს. როგორც გითხარით, აქ არის სამოქალაქო აქტივისტები, პოლიტიკური პარტიის ლიდერები და უბრალოდ მოქალაქეები. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ კიდევ ერთი პოლიტიკური პარტიის ლიდერის განცხადება. გიორგი ვაშაძეს ხედავ ჩვენს გვერდით. ბატონ გიორგი, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. პირველ რიგში უნდა გითხო, თქვენი ყავით ერთ-ერთი, ვინც საკანონმდებლო ორგანოდან ძალის გამოყენებით გამოგიყვანეს. რა იყო ამის მიზეზი, რატომ არ სურდა ქართულ ოცნებას თქვენი მოსმენა? ჩვენ მოვახდინეთ მათ ილუსტრაცია დღეს, რომ ისინი პირდაპირ ატარებენ, ასე ვთქვათ, რუსულ ინტერესებს. ეს ერთი. მეორე, რომ ისინი იმალებიან პირველ ჯერზე ვერ გაგვიყვანეს, მეორე ჯერზე ვერ გაგვიყვანეს და მერე მოიყვანეს სპეცსამსახურები და ეგრე მოხდა ძალით გაყვანა. რაც პირდაპირ არის კანონ დარღვევა პარლამენტის წევრებთან მიმართებაში, მაგრამ ყველაფერზე მეტია, მაგრამ მე ვფიქრობ, ერთი რამ მინდა საზოგადოებას უთხრა. ისინი არიან ცოტა, ისინი არიან უმცირესობაში და ძალიან ცოტა დრო დარჩათ. ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ამ რუსეთის ინტერესების გამტარებლებს არც არასდროს იტანდა ქართველი ხალხი და არც არასდროს გაიტანს რა. და ყველა პარლამენტის წევრები, ვინც ამ კანონს ხარს დაუჭერს, ყველა თვით ილუსტრაციას მოახდენს, რომ არის რუსული ინტერესების გამტარებელი. რაც შეიძლება ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ყოველდღე ხალხო. მილიონი ხელმოწერა გასაკეთებელი გვაქვს, რომ ამათი ლეგიტიმაცია გავაქროთ, რომ ჩვენ დავიწყოთ პირდაპირ ლაპარაკი ევროკავშირთან და ნატოსთან, რომ თქვათ, რომ ეს ხელისუფლება არ არის. არ არის ეს ხელისუფლება და ამიტომ გვჭირდება მილიონი ხელმოწერა. გარდა ამისა, პროტესტის დაგვჭირდება. სამწუხაროდ ხო ხედავთ, ყველა ძალას იყენებენ. იმ პოლიციელებს და იმათ მინდა უთხრა. ესენი კი გაიქცევია რუსეთში, მაგრამ თქვენ რომ ამ პოლიტიკურ დავალებებს ასრულებთ, როდემდე აპირებთ ეს ცხოვრებას? სინდისი ხო არსებობს? თქვენი ღირსება ხო არსებობს? რუსეთის ინტერესებს როგორ იცავთ თქვენ? როგორ შეიძლება რომ
ესე იქცეოდეთ უბრალოდ პოლიტიკური დავალებისთვის, თან ორ კაპიკ ხელფას გიგდებენ, რამეს მაინც გაძლებდნენ ეს ადამიანები რა. Სამშობლოს გაყიდვა დაუშვილებელია, რაც არ უნდა იყოს დავალება ვიღაცის მიერ გაცემული რა. ბატონო, თქვენ მოისმინეთ, რომ გაგრძელდება საპროტესტო აქცია ვერ შემთხვევაში, თუ ქართული ოცნება ამ პროექტს მიიღებს. პირველი საპროტესტო აქცია სავარაუდოდ ორ შაბათს იქნება. აი თუ იქეკვე მოდით ესე ვთქვათ რა, ნუ ვიჩქარებთ რა. ყველაფერს თავისი დრო აქვს, ყველაფერს თავისი ადგილი აქვს. აი აქ რუსთაველზე 10000 ადამიანი გამოვიდა 24 თებერვალს და აი მით ვაჩვენეთ სადღას ქართული ხალხი. ჩვენ პირველი გზავნილი მთელ მსოფლიოში გავაგზავნეთ, რომ ესენი ჩვენს ინტერესს და ნებას არ გამოხატავენ. აი ეს რუსეთის ინტერესების გამტარებლები. ვაჩვენეთ 24 თებერვალს. მილიონი ხელმოწერა გვაქვს, აქციებიც დაგჭირდება, შეკრებებიც დაგჭირდება. მაგრამ როგორც კი უკრაინა მოს გამარჯვება მოხდება, იმასთან ერთად ჩვენს გავიმარჯვებთ, რუსეთი დაიშლება და მე კიდევ ვნებოდი ტაგანროგში წახვალთო, მაგრამ მე არ ვიცი ტაგანროგს პუტინი გააკონტროლებს თუ არა და სად იქნება ამათი ადგილი, მე ნამდვილად არ ვიცი. ეგ მე მგონი ჩვენი შესაძლო ჩვენი სანერვიულო არ არის რა. ბატონო სერგოს ჩიხვაძე არის კიდევ ჩვენს გვერდით, შეგვიძლია მოვისმინოთ ბატონო სერგო, მოგესალმებით. პირველ რიგში როგვითხრათ, რას ნიშნავს რუსული კანონი და რა საფრთხების წინაშე დადგება ჩვენი ქვეყანა იმ შემთხვევაში, ამ კანონს თუ მაინც მიიღებს საქართველოს ხელისუფლება პროტესტის? პირველ რიგში დღეს უკვე ყველასთვის ბრმა თუ არ არის ადამიანი დადასტურდა, რომ ჩვენ რუსულ რეჟიმთან გვაქვს საქმე საქართველოში, არა უბრალოდ კორუმპირებულ ოლიგარქულ რუსულ რეჟიმთან. და რა თქმა უნდა, რუსული კანონის მიღება ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა დავემშვიდობოთ ევროკავშირს, ნატოს და საერთოდ დასავლეთს. აგერან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ეხლა არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეები, კვირეები, უნდა ვიყოთ პრინციპულები და უნდა ვიყოთ ბევრნი, მათ შორის აქ, მათ შორის პარლამენტში ნახეთ, რაც გააკეთეს. და საერთოდ აი წარმოიდგინეთ, პარლამენტში შეუშვეს გამზადებულად, ორგანიზებულად პრორუსული ძალები, რუსეთუმეები და არასამთავრობო ორგანიზაციები, პარლამენტის წევრები, პარლამენტის თანამშრომლები ცემეს გვერდები დაუმტვრიეს და არ შეუშვეს არც ერთი, ხო, დარბაზში. ეს არის დიაგნოზი, ხო, რომ რუსული რეჟიმი დამყარდა და სამწუხაროდ ამ რუსულ რეჟიმს ყავს რიგითი შემსრულებლებიც და ნუ ვიფიქრებენ ისინი, რომ მხოლოდ ერთი კაცის პასუხისმგებლობა იქნება ივანიშვილის ან კობახიძის, არა, ის შემსრულებლებიც არიან დამნაშავეები, როდესაც დამნაშავე რეჟიმს ეგონდებარებია. მადლობა ბატონო სერგო, თქვენ უსმენთ სერგო ჩიხვაძეს, როგორც გითხარით საპროტესტო აქცია პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ამ დრომდე გრძელდება. ბუნებრივია, ჩვენ შევრჩებით შემთხვევის ადგილას და უფრო მეტ დეტალს მოგვიანებით მოგაცვით. მადლობა. ირაკლი ბახტაძე პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიიდან გვერდვებოდა, სადაც საქართველოს მოქალაქეები ქართული ოცნების რუსულ კანონს აპროტესტებენ, კანონ პროექტს უპროსტორად, რომლის პირველი მოსმენით განხილვაც მიმდინარეობს ამ წუთებში საკანონმდებლო ორგანოში. ეს განხილვა დაახლოებით უკვე 5 საათზე მეტია, რაც გრძელდება, დაიწყო ერთი საათის დაგვიანებით და უკვე პროცესი საკმაოდ ხმაურისა და სიტყვიერი და ხშირ შემთხვევაში ფიზიკური დაპირისპირების ფონზეც წარიმართა. მანდატურმა დაატოვებინა უკაცრავად ხდომათა დარბაზი ოპოზიციის დეპუტატებს, მათ შორის ქალ დეპუტატებსაც და საკმაოდ მწვავე იყო ეს განხილვა, რომელიც უნდა ვთქვათ, რომ არ ჩასულა მუხლობრივ განხილვაზე, არამედ ზოგადი პრინციპების ჩამოყალიბება ხდება პირველ მოსმენაზე, თუმცა აქედანვე ოპოზიციისთვის მიუღებელია რუსული სულისკვეთების კანონპროექტი, რომლის მიზანსაც წარმოადგენს სამოქალაქო სექტორის, არასამთავრობო ორგანიზაციების, მედია საშუალებების სტიგმატიზაცია, მათთვის აგენტის გამოგონილი იარლიყის მიკერება და ზოგადად დემოკრატიული პროცესების დაზიანება ქვეყანაში და რაც ყველაზე მთავარია, ეს აზიანებს საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს, ევროპულ ამბიციებს და ოცნებებს, იმ ოცნებას, რომლისთვისაც არაერთმა თაობამ ამ ქვეყნისგან გაიღო მათ შორის მსხვერპლი, მათ შორის საკუთარი სისხლი და რომელსაც ახლა ქართული ოცნების რუსული კანონი დააშორებს. უბრუნდებით ისევ პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიას, კიდევ ერთი ჟურნალისტი ჩაგვერთვება ექიდან, ნინო გაზდელიანია ეთერში. პარლამენტის წინ ხალხის რაოდენობა იზრდება, აქ გადმოინაცვლეს იმ პოლიტიკოსებმაც ოპოზიციიდან, რომლებიც იმყოფებოდნენ პარლამენტში შიგნით და საკუთარ თვალით ადევნებდნენ, თუ როგორ ვითარდებოდა იქ მოვლენები რუსულ კანონთან დაკავშირებით. ჩვენ ხა შეგვიძლია ვესაუბროთ გიგა ლემონჯავას, რომელიც არის დროას წევრი. გიგა, თქვენ როგორ შეაფასებთ ამ კანონპროექტის განხილვას და ზოგადად იმ პროცესებს, რომელიც დღეს ჩვენ ვიხილეთ?
მოვიდეთ პარლამენტში? კანონ პროექტის განხილვა არ არის ეს პროცესი, ეს არის ხელისუფლების უზურპაცია, ავტორიტარიზმის გამყარება, ეს არის კონსტიტუციური წესრიგის დამხობა. თქვენ როგორც იცით, საქართველოს კონსტიტუციით არის გაწერილი ამ ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის საკითხი 78 მუხლით. ის, რასაც ქართული ოცნება აკეთებს, უბრალოდ რუსული ოცნება, ეს არის საქართველოს ხალხის, საქართველოს მოქალაქეების არჩევანის საბოტაჟი პირდაპირ, აი ამ ინსტიტუტების მიტაცების გზით, ძალადობის გზით, ამ კანონის მიღების გზით. ისინი ახდენენ ამ პროცესის საბოტაჟს, მაგრამ ბუნებრივია, რომ საქართველოს მოქალაქეები ამას არ დაუშვებენ. ეს არის გამორიცხული. საქართველოს რუსეთიზაცია ვერ მოხდება, იმიტომ რომ საქართველოს ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა, ეს არ არის რომელიმე ხელისუფლების ავტორობით შექმნილი პროექტი. ეს არის ქართველი ხალხის მრავალწლიანი ბრძოლის, მრავალწლიანი შრომის შედეგი. ჩვენ დღეს ევროკავშირთან ვართ ისე ახლოს, როგორც არასოდეს უკანასკნელი წლების განმავლობაში, და ეს არის უკრაინელი გმირი ხალხის ბრძოლის შედეგი და ეს არის მათ შორის ქართველი ხალხის მუდმივი სოლიდარობის, მუდმივი ბრძოლის შედეგი. აი ეს მცირე ჯგუფი რუსი კოლაბორაციონისტების, რომელსაც უნდათ, რომ ამ ქვეყანას მოუკლან ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის შესაძლებლობა, ამისას ბუნებრივია ვერ მიაღწევს, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ამ პროცესის გარანტი არის ქართველი ხალხი. ჩვენ ყველა შესაძლო მექანიზმით, ხას უსვავ ყველა მექანიზმით, შევეწინააღმდეგებით და უზრუნველყოფთ იმას, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის და ნატოს წევრი და ჩვენ არასოდეს არ დაუბრუნდეთ რუსული იმპერიის ჭაობში. მადლობა. სამოქალაქო აქტივისტებიც იმყოფებიან, აი 10-თოდიან შეხვედრაში ხართ, და აი თემოდელ პროცესებს, როგორც სამოქალაქო აქტივისტები, როგორც შეფასებ და აი ახლა გადამწყვეტი არის თუ არა, რა შეიძლება მეტი ხალხი იყოს? კი, ბევრი წითელი ხაზი ყოფილა და ბევრი წითელი ხაზი გადაკვეთა ბოლო წლების განმავლობაში. ჩვენმა რუსმა ხელისუფლებამ, არანაირი პრორუსი ხელისუფლება ჩვენ არ გვყავს. ჩვენ გვყავს რუსი ხელისუფლება. ეს კანონი არის ბოლო გადამწყვეტი წითელი ხაზი, რომლის გადაკვეთასაც ცდილობს ახლა ქართული ოცნება. მთელი დასავლური სამყარო, მთელი ცივილიზებული სამყარო გვეუბნება, რომ ეს ამ კანონის მიღება არის დაუშვებელი. ეს არის წითელი ხაზი და ბოლო წერტილი, როდესაც ჩვენ ამ კანონის მიღებით უშუალოდ კარგავთ ევროპაში შესვლის უკანასკნელ შანსს. ამიტომ ჩვენ, პოლიტიკური პარტიები, საქართველოს მოქალაქეები, აქტივისტები, არ დავუშვებთ და არ მივცემთ არავის ჩვენს რუს ხელისუფლებას, არ მივცემთ საშუალებას, რომ ჩაგვიკეტოს ეს ბოლო ხაზი, ევროპაში შესვლის ბოლო შანსი დაგვაკარგინონ. იმიტომ რომ ის დონორები, ის საერთაშორისო ორგანიზაციები ჩვენ წლების განმავლობაში გვეხმარებოდნენ ქალების გაძლიერებაში, შოშმ პირების გაძლიერებისთვის, ბავშვების უფლებების დაცვაში, ყველაფერში გვეხმარებიან და დღეს ესენი ცდილობენ დაგვეკარგონ ეს ბოლო შანსი და სოფლებში იმ ადამიანებთან მისულის უკანასკნელ გზას გვიკეტავენ, რომლებსაც წლების განმავლობაში ვაგებინებთ და ვუჭრით პრობლემებს. ამის უფლებას ჩვენ უბრალოდ არ მივცემთ და ამიტომ ყველა მოქალაქეს შეეხება ეს. ეს ეხება ყველა საქართველოს ყველა მოქალაქეს. აქამდე თუ კონკრეტული კანონებით მხოლოდ გარკვეულ სეგმენტებს ეხებოდნენ, დღეს ყველანაირი ხაზი გადაკვეთეს და ამით ცდილობენ საბოლოოდ საქართველო რუსეთის ნაწილი არასოდეს აღარ გახდება. თემურ ჯანაშიას ასაც გვიდა ვკითხოთ აზრი, შეაფასოს განვითარებული მოვლენები. ბატონო თემურ, აი რას გეგმავს ხელისუფლება, როგორ შეიძლება შევაფასოთ მათი ეს გადაწყვეტილება, რომ დღეს წარადგინეს, დღეს უკვე დაიწყეს განხილვა და ცდილობენ ყველანაირად, რომ ეს რუსული კანონი ამოქმედდეს და შევიდეს ძალაში, რითაც მართლა ძალიან ბევრ ადამიანს აღარ ეკნება ცუდომა იმ სიკეთეებზე, რაც ჰქონდათ აქამდე, იგივე ამ არასამთავრობო ორგანიზაციების მეშვეობით. Ну, ეს კანონი ზოგადად არის, რა თქმა უნდა, რუსული კანონი დავარქვით, მაგრამ ეს კანონი ნებისმიერ ყველა შემთხვევაში შეეხება თითოეული ჩვენთაგანის ოჯახს, შეეხება ქვეყნის ევროპულ მომავალს, შეეხება თავისუფალ სიტყვას ქვეყანაში და მრავალ ასპექტში, ანუ აბსოლუტურად დიდ სპექტს იმ ხალხს, ვინც ვთქვათ იმ ნაწილსაც, რომელიც რაღაც სახის დოლარს აქვს ამ ქვეყანაში, მათაც შეეხება ეს და რა თქმა უნდა ეს
არის ის, რა ის კანონი, რომელიც აბსოლუტურად არჩილდება ჩვენ ქვეყანას. ძალიან დიდი მადლობა. აქ ასევე იმყოფება წალენ ჯიხის მერ ბატონი გიახარჩელა. ბატონო გია, თქვენს ერთადერთი ოპოზიციონერი, რომელსაც შეაფასოს ეს კანონპროექტზე განვითარებული მოვლენები, რაც მიგვიყვით პარლამენტში. ეს კანონპროექტი შემოტანა სრულიად ჯდება იმ სცენარში, რაც გულისხმობს როგორც ქვეყნის შიგნით ძალაუფლების სრულ უზურპაციას, ასევე ამ ქვეყნის სუვერენიტეტის შეზღუდვას და გადაცემას ჩვენი ჩრდილოეთი მეზობლისათვის. ეს გახლავთ უკანასკნელი შემორჩენილი თავისუფალი კუნძული, აი თავისუფლების სივრცე, რომელსაც ხელისუფლება ნათლავს. თავიდან დავწერო, ჩავწერო. ეთერში ვარ, იმიტომ რომ რომელსაც თავისუფლება ხელისუფლება ნათლავს იმ ტერმინოლოგიით, რომლის იქითაც უკვე დასავლეთთან თანამშრომლობა შეუძლებელია, და ეს ყველაფერი ყველაზე დრამატული და ტრაგიკული არის ის, რომ ეს ყველაფერი არის მიზანმიმართული, ეს არის ერთი სცენარის ნაწილი, რომელიც ნიშნავს საქართველოს სახელმწიფოს გადაფორმებას რუსეთის ფედერაციისადმი. ძალიან დიდი მადლობა დიდ წალენჯიხის მერს, ერთადერთ ოპოზიციონერ მერს, ჩვენ ახლა ლევან ბეჟაშვილსაც შეგვიძლია შევაფასებინოთ. ბატონო ლევან, თქვენ ხართ იურისტი, წლებია ხართ დეპუტატი, გამოცდილება გაქვთ. ესეთი კანონპროექტი, რომელიც დღეს უკვე განხილვაც დაიწყო მართველმა გუნდმა, რას უხადის ქვეყანას და არის თუ არა რეალურად მართლაც უკან გადადგმული ნაბიჯი, რუსეთისკენ გადადგმული ნაბიჯი და ევროპისკენ ფაქტობრივ შეფერხება ევროპული მომავლის ქვეყნის და ყველა იმ ადამიანის, ვინც ამ წლების განმავლობაში სარგებლობდა? რეალურად ეს კანონპროექტი, გარდა იმისა, რომ ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციით აღიარებულ საქართველოს ევროპული არჩევანის უფლებას და ავალდებულებს პარლამენტს, პრეზიდენტს, თავრობას, რომ ყველა ძალისხმევა გააწიონ იმისათვის, რომ უზრუნველყოს საქართველოს ევროპული მომავალი. ეწინააღმდეგება ადამიანის უფლებების გარანტირებულ ნაწილს, რომელიც არის კონსტიტუციის მეორე თავში გაწერილი. მიუხედავად აი ამ წინააღმდეგობისა, მთავარი წინააღმდეგობა არის, რომ ეს კანონპროექტი არის რუსული კანონპროექტის შინაარსით და პირდაპირ არის მიმართული საქართველოს ევროპული არჩევანის წინააღმდეგ. რეალურად ამ კანონპროექტის მიღებით ქართული ოცნება აცხადებს, რომ საქართველო იქნება რუსული პოლიტიკის გაგრძელება, რუსეთის უკანა ეზო. ამიტომ არის დღესო საზოგადოება აღსმოთებული არის, რომ დღეს ეს კანონპროექტი გარდა იმისა, რომ არასამთავრობოებს, რიგით მოქალაქეებს ეხება, პირდაპირ არჩევანის გაკეთებას გვავალდებულებს, ან რუსეთი, ან ევროპა. ამიტომ უნდა ვიყოთ ყველა მობილიზებული პოლიტიკური შეხედულების მიუხედავად სადოთ და შევძლოთ, რომ ერთიანობით დავიცვათ საქართველოს ევროპული არჩევანი. ეს იქნება გამოსავალი. აი ამ მოტივით უნდა გამოვიდეს საზოგადოება და საზოგადოების ძალისხმევით დავიცვათ ჩვენი ევროპული არჩევანი. ძალიან დიდი ეს ავტობუსი ლევან ბეჟაშვილს, ეს ამ ხალხი აპირებს, რომ გვერდებში გადაინაცვლოს პარლამენტის გვერდითა შესასვლელთან და მთლიანად ასევე ნაწილი ავიდა უკვე პარლამენტის ზედა შესასვლელთან, ისინი დაშლას არაპირებენ და მათი გადაწყვეტილება არის, რომ გააპროტესტონ ბოლომდე ეს კანონპროექტი, რომელიც ქართულმა ოცნებამ, რომლის განხილვაც ქართულმა ოცნებამ დაიწყო და ჩვენ ნახეთ, რა წინააღმდეგობა მოყვა ასევე ოპოზიციონერი დეპუტატების მხრიდან და მოქალაქეებით, არამარტო პოლიტიკოსები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და მოქალაქეები მოვიდნენ პარლამენტთან, სწორედ იმიტომ, რომ მათაც გააპროტესტონ ქართული ოცნების მიერ შემუშავებული რუსული კანონპროექტი. მადლობა ნინო გაზდალიანი, გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში და მანამდე გეტყვით, რომ განცხადება გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმა, უბრალოდ გაავრცელა საკუთარ ვებ გვერდზე. ძალიან მნიშვნელოვანია ეს განცხადება, რადგან სალომე ზურაბიშვილი ორაზროვანი მინიშნებების გარეშე პირდაპირ ამბობს, რომ ახლა რაგზასაც ქართული ოცნება ადგას, ეს არის ანტიკონსტიტუციური და რომ სწორედ აი ამის გამო პრეზიდენტის აზრით ყველა ის პოლიტიკური ძალა, რომელიც კონსტიტუციას ეწინა ამდეგება უნდა აიგძალოს. წაგიკითხავთ ტექსტს, ის არ არის დიდი.
საგანგაშოა პარლამენტის წევრის მიერ კონსტიტუციის საწინააღმდეგო განცხადებების გაკეთება, წერია პრეზიდენტის განცხადებაში. ქვეყნის უზენაესი კანონი კონსტიტუციურ ორგანოებს ავალდებულებს ყველა ზომის მიღებას ევროპის კავშირში საქართველოს სრული ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად. ევროკავშირი და ჩრდილოატლანტიკურ ორგანიზაციაში სრული ინტეგრაცია საქართველოს კონსტიტუციით გაცხადებული მიზანია. ანტიკონსტიტუციურად უნდა გამოცხადდეს და აიკრძალოს ყველა იმ პოლიტიკური პარტიის საქმიანობა, რომელიც ეწინააღმდეგება კონსტიტუციის პრინციპებს, ჩვენი ქვეყნისა და მოსახლეობის მიერ არჩეულ გზას. ნათქვამია საქართველოს პრეზიდენტის მიერ გავრცელებულ ამ განცხადებაში. Am წუთებში კი პარლამენტის შენობასთან შეკრებილი მოქალაქეები სირცხვილის კორიდორს აწყობენ ქართული ოცნების იმ დეპუტატებისთვის, რომლებიც ამ არაკონსტიტუციური კანონის მიღებას ცდილობენ, ამ რუსული კანონის გადმოტანას ცდილობენ საქართველოში. Შეგვიძლია ნახოთ თუ რა ხდება პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე. Სამოქალაქო აქტივისტები შეკრებილები არიან საკანონმდებლო ორგანოს, ასე ვთქვათ, თავარ შესასვლელებთან. Სულ ასეთი 4 შესასვლელი აქვს, აქედან ერთი ცერემონიალურია და მისი გამოყენება არ ხდება ხოლმე და რჩება 3 სხვა შესასვლელი, რომლითაც სარგებლობენ მათ შორის დეპუტატები. ყველა ამ შესასვლელთან, როგორც ხედავთ, დგანან ახლა საქართველოს მოქალაქეები, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, სხვადასხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები და უცხობენ სირცხვილის კორიდორს, სირცხვილის დერეფანს, იმ ოცნების იმ დეპუტატებს, რომლებსაც დაწერეს ჯერ რუსული კანონი და ახლა უკვე პირველი მოსმენით განიხილეს და ამბობენ ღიად და პირდაპირ, რომ განზრახვა აქვთ ის სრულად აქციურ კანონად და სრულად გადმოიტანონ პუტინის რეპრესიული კანონი საქართველოში და მოახდინონ ქვეყნის დისტანცირება ევროპიდან, დისტანცირება კონსტიტუციით გაცხადებული ევროინტეგრაციის კურსიდან. Ჩვენი რამდენიმე გადამგები ჯგუფი მუშაობს ახლა პარლამენტის შენობის ირგვლივ. მთელი შენობა, როგორც ხედავთ, უსაფრთხოების განსაკუთრებულ ზომებზე აყვანილი. ამ წუთებში ახლა შენობის გარე პერიმეტრს, როგორც ხედავ, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები აკონტროლებენ და იცავენ, ხოლო უკვე შენობის შიგნით საინტერესოდ ვითარდებოდა მოვლენები მანდატურთან ერთად ოპოზიციურად განწყობილი დეპუტატების განეიტრალებაში ერთვებოდნენ სამოქალაქო ფორმაში გადაცმული გაურკვეველი პირები, თუ რომელი უცხების ან სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლები იყვნენ ისინი გაურკვეველი დარჩა. Იყო ინფორმაცია, რომ ეს იყო სუსის თანამშრომლები, სუსმა ოფიციალურად ეს უარყო, თუმცა არცერთ სხვა სამართალდამცავ უცხებას აღარ უთხრობს, თუ დასტარმოადგენდნენ ეს ადამიანები, რომლებიც სამოქალაქო ფორმაში იყვნენ პარლამენტის შენობის შიგნით და საქართველოს პარლამენტის ოპოზიციონერ დეპუტატებს არაძლებდნენ დარბაზში შესვლის საშუალებას. ასეთია ვითარება ახლა პარლამენტის ერთ-ერთ შესასვლელთან, სადაც შეკრებილები არიან მოქალაქეები, ნუ სხვა შესასვლელებთანაც ასევე დგანან აქციის მონაწილეები. როგორც ჩანს, საკომიტეტო მოსმენა უკვე უახლოვდება დასასრულს, რადგან ნათქვამი იყო, რომ პარლამენტთან შეკრებილი მოქალაქეები არ მისცემენ საშუალებას შენობა დაეტოვებინათ ქართული ოცნების დეპუტატებს და აი ასეთ სირცხვილის დერეფანს მოუწყობდნენ მათ. Ქვენს ეკრანებზე ასევე ხედავთ, თუ რა ხდება პარლამენტის შენობის წინ, სადაც ასევე შეკრებილები არიან საქართველოს მოქალაქეები. ახლა აღარ არის პოლიტიკური კეთილშობის დრო, ამ განცხადებას კი ნიკა გვარამია რუსთავის საპატიმროდან ავრცელებს და ნიკა გვარამიაც საუბრობს იმაზე, რომ საქმე გვაქვს ერთგვარად კონსტიტუციურ გადატრიალებასთან, რომელსაც ახლა ქართული ოცნება ახდენს საქართველოს კონსტიტუციის და ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ. დაახლოებით იგივე გაიმეორა, უბრალოდ იგივე თქვა პრეზიდენტმაც, საქართველოს მოქმედმა პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილიც მიიჩნევს, რომ ანტიკონსტიტუციურია ნებისმიერი ის განცხადება ან კანონპროექტი ან მით უმეტეს კანონი, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს გაცხადებულ კურსს ევროინტეგრაციის შესახებ და პრეზიდენტი ინიციატივით გამოდის, რომ ყველა ასეთი პოლიტიკური პარტიის საქმიანობა აიკრძალოს, რომელიც გაცხადებულად უპირისპირდება ქვეყნის ევროატლანტიკურ კურსს. Da, ეს ის შემთხვევაა, როდესაც ქართული ოცნება გაცხადებულად უპირისპირდება ევროატლანტიკურ კურსს, რადგან ევროკავშირის ელჩმაც და საქართველოს პარტნიორებმაც არაერთხელ თქვეს, რომ ამ კანონის მიღების შემთხვევაში საქართველოს განაცხადი ევროკავშირის კანდიდატი წევრის თაობაზე ვერ იქნება დაკმაყოფილებული. ანუ ერთი სიტყვით, საქართველო ჩამოშორდება ევროპულ პერსპექტივას, რაც ცხადია ნიშნავს საქართველოს არაერთი თაობის ოცნების დასა
დასრულს და ცხადია ნიშნავს კატასტროფას საქართველოს სუვერენიტეტისა თუ დემოკრატიული განვითარებისთვის. Ეს არის ის სცენარი, რომელიც არც ერთმა მოქალაქემ ცხადია არ უნდა დაუშვას, რადგან საქართველოს მოქალაქეების ნება არის ასახული კონსტიტუციაში და რომ არა საქართველოს მოქალაქეების განწყობა, ნება და სულისკვეთება, რომ მათი გაცხადებული სურვილია ევროკავშირში ინტეგრაცია და ევროპასთან, ცივილიზებულ სამყაროსთან ჩვენი ქვეყნის დაახლოება, ეს ცხადია ვერ მოხდებოდა საქართველოს მთავარ კანონში, კონსტიტუციაში და ეს კონსტიტუციის ეს ჩანაწერიც სწორედ ხალხის ნებას ასახავს და არა ვინმეს ახირებას. Თელი დღევანდელი მოსმენის განმავლობაში სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ცდილობდნენ აეხსნათ ქართული ოცნების ლიდერებისთვის და წევრებისთვის, რომ ამ კანონის მიღება არ შეიძლება, რომ ეს არის მავნებლობა, რომ ეს არის დასასრული დემოკრატიული და თავისუფალ მომავალზე ოცნებისა. ამის მიუხედავად ჩვენ პასუხად გვესმოდა მხოლოდ და მხოლოდ პროპაგანდისტური ქილიკი და გვესმოდა ის, რომ ეს ემსახურება ეს კანონი ვითომ და გამჭვირვალობას. საინტერესოა ისიც, რომ დღეს საკმაოდ ემოციური სიტყვა ჰქონდა სახალხო დამცველის მოვალეობის შემსრულებლის მოადგილეს გიორგი ბუჯანაძე, საუბრობდა იმაზე, რომ უკვე დღეს მოქმედი კანონმდებლობით გამჭვირვალობის ყველა სტანდარტი დაწესებულია და სურვილის შემთხვევაში ეს ინფორმაცია აბსოლუტურად ღიაა ყველასთვის. საქართველოს ეროვნულ ჰიმნს ასრულებენ საქართველოს მოქალაქეები საქართველოს პარლამენტში. როგორც ახლა ხვდები, არც ის მონაწილეები ინაცვლებენ მთავარ შესასვლელთან, საქართველოს პარლამენტის მთავარ შესასვლელთან. ეს არის საუბარი შენობის უკანა მხარეზე, საიდანაც ასე ვთქვათ სამეურნეო და მთავარი ასეთი შესასვლელი სწორედ ეს კარიჭია. ახლა გადაინაცვლებენ არც ის მონაწილეთა ნაწილი გადაინაცვლებს ამ კარიჭესთან და კიდევ ორი ასეთი შესასვლელი რჩება. იმ შესასვლელებს ასე ვთქვათ შედარებით უფრო იშვიათად იყენებენ ხოლმე. თუმცა გასაგებია, რომ მოცემულობა არაორდინალურია და რომელი კარიდან დატოვებენ ქართული ოცნების დეპუტატები დღეს პარლამენტის შენობას, ძნელად გამოსაცნობია ნამდვილად, რადგან საქართველოს პარლამენტთან კლავაც რჩებიან მოქალაქეები, კლავაც რჩებიან ის ადამიანები, რომლებიც აპროტესტებენ ქართული ოცნების რუსულ კანონს. როგორც ჩემთვის ხდება ცნობილი, უკვე მოხდა რამდენიმე შემთხვევა, როდესაც აქციის მონაწილეები დააკავეს. არ ვიცით, ჩვენ ახლა ამ ინფორმაციის გადაზუსტებას ვცდილობთ, თუმცა ასეთი ინფორმაცია უკვე არსებობს და ცხადია, ჩვენ ამ გამოშვების მიმდინარეობისას შევეცდებით უფრო მეტი დეტალი გავიგოთ. მთელი პერიმეტრი არის სამართალდამცველების განსაკუთრებულ კონტროლზე აყვანილი. როგორც ხვდები და ვხედავ, ერთ-ერთი მოქალაქის დაკავების სცენას ვადევნებს თვალს. ვცდილობ ჩვენი ოპერატორი შედარებით უფრო ახლოს მივიდეს მოვლენების ეპიცენტრთან. საკომიტეტო მოსმენა კი გრძელდება, ამჯერად არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელს უსმენენ, რომელიც სავარაუდოდ საკუთარ კონტრარგუმენტებს წარადგენს, თუ რატომ არ უნდა იქნას მიღებული ეს კანონი. კახა გოგოლაშვილის წინა გამოსვლიდან ეს გავიგეთ. თუმცა აქვე უნდა ვთქვათ, რომ როგორც ჩანს, ერთ-ერთი აქციის მონაწილის დაკავება ხდება. ძალის გამოყენებით, როგორც ხედავთ, ამბავში ინგლისში. სადრუიდე ხანა კავკასიაშიო აქ არის ფაური და ეფექტები მეტი წამი ხელი გამიშ გამოდი აქეთ გაატრო წამო და დავი კაი კაი მეტი წამი მეგობრებო ოპერატორი ხელი გამიშ ბადაგ მოდია ჩვენ ხედავთ ამ წუთებში დაპირისპირება სამოქალაქო აქტივისტებსა და სამართალდამცველებს შორის აქა ჩვენ
ხედავთ რომ სამოქალაქო აქტივისტებმა იმ დეპუტატებს რომლებიც პარლამენტის შიდა პერიმეტრზე უკაცრავად ხედავთ რომ სამოქალაქო აქტივისტები ცდილობენ რომ არ გაატარონ ის დეპუტატები რომლებმაც საკანონმდებლო ორგანოში განიხილავდნენ რუსულ კანონ პროექტს რამდენიმე ადამიანი დააკავეს თუმცა ჯერჯერობით არ ვიცით ჩვენ ვინ არიან ეს ადამიანები ნიკა ნარსია არის ნიკა ბატონო ვაჟა რატომ დააკავეთ ადამიანები აი აი რატომ ზუსტად გადმოიწეთ გადაიწეთ გამშვიდი ბელა გადაიწეთ ხო და გადაიწეთ ერთი წამ როგორ იქცევით როგორ არის ხედავთ რომ სამართალდამცველები ჩვენ მედიის წარმოადგენლებსაც არ გვაძლევენ შესაძლებლობას იმისთვის მიმუშაოთ აქ არის დაპირისპირება სამოქალაქო აქტივისტებსა და სამართალდამცველებს შორის ოპერატორს ხოლმე ახლო კადრიდან გაჩვენოთ აქ არის ერთ-ერთი დეპუტატის ავტომობილი რომელსაც სამოქალაქო აქტივისტები არ ატარებენ და შეძახილები გესმით თქვენ აქ ისინი ეძახიან დეპუტატებს მონებოს და იმას რომ რუსულ კანონს არ მიაღებინებენ ქართულ ოცნებას ხედავთ ჩვენს ოპერატორს გადაგცემო ჩვენ ხედავთ აქ სამართალდამცველების ნამდვილად უპრეცედენტო რაოდენობა არის მობილიზებული მთელი დღის განმავლობაში ნიკა ნარსიას ჩვენს გვერდით და შევეცდები რომ ნიკა ნარსიას ხედავთ და შევეცდები რომ მას გავესაუბრო გაცრავად ბოდიშ გიხდი ჯერჯერობით უცნობია თუ რამდენი ადამიანი დააკავეს სამართალდამცველებმა თუმცა მთავარი არქის კამერამ გადაიღო რამდენიმე ავტომობილი რომლებმაც გადაიყვანეს ის სამოქალაქო აქტივისტები რომლებიც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე საპროტესტო აქციას მართავენ იმის შესახებ რომ ქართულ ოცნებას გააგებინონ რომ რუსული კანონი არ უნდა მიიღოთ მათ სამეთ ბოდიშ გიხდით ქვენ ხედავთ პოლიციის კორდონით უწევთ ქართული ოცნების წარმომადგენლებს. აქ ჩვენ ხედავთ კიდევ ერთ ავტომობილს, რომელიცაც გადაყავთ სამოქალაქო აქტივისტები და ის ადამიანები, რომლებიც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე დაახლოებით 4 საათია რაც საპროტესტო აქციას მართავენ. ძახდება. მოკაცა. სამოქალაქო აქტივისტები და ლუკა რა ხდება მიმდებარე ტერიტორიაზე? რატო დააკავეს ადამიანები? ეს არის ქართული ოცნების მიერ დაკვეთა დაპირი აკავებენ თავისუფალ დემონსტრატებს თავიანი თავისუფალი გამოხატვის გამო ვოლდ ეს ასე არ გაგრძელდება და წავა შეუქცევა პროცესამდე მიდის უკიდე განო უსამართლოა და ასე ევროპაში კი დაბრუნდებით კრემლში თქვენ ხედავთ დაპირისპირება ისევ გრძელდება სამოქალაქო აქტივისტებსა და სამართალდამცველებს შორის დაკავებების სერია მიმდინარეობს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა რამდენიმე ადამიანი დააკავეს თქვენ ხედავთ ამ წუთებში რომ ისევ მიმდინარეობს იმ ადამიანების დაკავებების პროცესი რომლებიც 2 საათზე მეტი არაც საპროტესტო აქციას მართავენ კანცელარის მიმდებარე ტერიტორიაზე ჯერჯერობით უცნობია ჩვენთვის თუ რამდენი ადამიანის დაკავება მოახერხეს პოლიციელებმა კანონი გადმოიტანეს საქართველოში არამედ სამართალდამცველების მოქმედების სქემაც და გეგმაც სამოქალაქო აქტივისტებს ახლა აკავებენ პარლამენტის შენობასთან იმის მიუხედავად რომ საქართველოს მოქალაქეებს აქვთ სრული კონსტიტუციური უფლება გამოხატონ პროტესტი და მით უმეტეს გამოხატონ საკუთარი მოქალაქეობრივი პოზიცია მაშინ როდესაც საქმე ეხება საქართველოს კონსტიტუციური წესრიგის ხელყოფას როცა საქმე ეხება საქართველოს კონსტიტუციით განსაზღვრული ევროინტეგრაციის პროცესის ხელყოფას და როდესაც საქმე ეხება ამ ქვეყნის მომავლის საბოტაჟს. მით უმეტეს ამ დროს აქვს საქართველოს მოქალაქეებს არათუ უფლება, არამედ ვალდებულებაც კი რომ გამოვიდნენ ქუჩაში და მოითხოვონ საკუთარი ქვეყნის და საკუთარი მომავლის გადარჩენა და რას უპირისპირებს ამას ხელისუფლება და სამართალდამცავი სისტემა ხედავთ როგორც
როგორც ჩანს არ ამხოლოდ კანონები გადმოდის რუსეთიდან ჩვენს რეალობაში არამედ პოლიციის მოქმედების დასრულები არის სამი დააკავეს რაც მე დავინახე რაც არ დავინახე არ ვიცაგერ ახლა დააკავეს კიდე როგორც ჩანს წინასწარ რუსულ რეჟიმს აპროტესტებენ აი ეს მონები რომელიც ძიან პარლამენტში უნდა გავიძენ აქედან აქეთკენ ხოლდგევარ სამოქალაქო აქტივისტებს და იმ სტუდენტებს რომლებიც დევანდე აქციას შემოუერთდნენ არაძლებენ გზის გადაკეტის შესაძლებლობას როგორც ერთ-ერთი სამოქალაქო აქტივისტმა ჩვენთან საუბარში აღნიშნა სამი პირი არის დაკავებული და მათთვის სამართალდამცველებს არ განუმართავთ თუ რატომ დააკავეს ისინი სად გადაიყვანეს ჯერჯერობით უცნობია ალიკა კრავას ხედავს გოლით ალიკა რამდენიმე ადამიანი დააკავა პოლიციამ რამ განაპირობა ეს დაკავებები და რა ინფორმაცია გაქვს რამდენი ადამიანია დაკავებული ამ ეტაპზე რატომ ჩემი ინფორმაციით სამი ადამიანი არის დაკავებული რუსულ ოცნებას მოუწევს აიასე პარლამენტის სხომების ჩატარება. იმიტომ რომ აქ არ არის საუბარი კანონზე, რომელიც ცარიელი სიტყვებია და ეწერება ქაღალდზე. ეს არის რუსული კანონი, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყანაში ცარება ისევ დაიძაბა სამართალდამცველ აქტივისტებსა და პოლიციელებს შორის სამართალდამცველების ნამდვილად უპრეცედენტო რაოდენობა არის მობილიზებული ჩიტაძის ქუჩაზე, როგორც კი დეპუტატები პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას ტოვებენ, უკვე სამართალდამცველები იწყებენ განსაკუთრებულ მობილიზებას იმისათვის, რომ აქ შეკრებილმა ადამიანებმა მათ გზა არ გადაუკეტონ. ეს რაც გამოიყვანეს, აი ნახეთ. ნიკა, როგორც რამდენი ადამიანი დააკავეს და რას მოყვა ეს დაპირისპირება? 6 ადამიანი დააკავეს, არიან აგრესიულები. ეხლა ველოდები, როდის გამოიყვანონ ქართველი ცნების დეპუტატები და უნდათ რომ ყველა დაგვაკავა, მაგრამ ქართველი ხალხს ფეხებს მოუჭამ ძირში. აი გებძოლები სიცხეს უკანაცვლე წვეცამდე. მოიყვანეს ეხლა სპეცназ და მოგიწევთ ქართველი ხალხო. გამოდით ქუჩაში, გამოდით და დავისვათ ჩვენი სახელმწიფო. მით შეძახილები საქართველო აქ რუსულ კანონს არ მიუღებინებ ქართულ ოცნებაც და ბატონო, მიმდებარე ტერიტორიაზე როგორც გითხარით სამართალდამცველების უპრეცედენტო რაოდენობა არის მობილიზებული, ქართული ოცნების დეპუტატები ტოვებენ პარლამენტის შენობას და აქ მყოფი ადამიანები მათ არ აძლევენ შვიდად გადაადგილების შესაძლებლობების უფლებას, თუმცა სამართალდამცველები მოქალაქო აქტივისტებს, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის ლიდერებს და უბრალოდ მოქალაქეებს, რომლებიც აპროტესტებენ რუსული კანონის მიღებას, არ აძლევენ შესაძლებლობას იმისა, რომ მათ გადაკეტონ გზა. ჩემს ოპერატორს ვთხოვრო გამომყვეს და გაჩვენოთ უშუალოდ ვითარება. თუ რა ხდება პარლამენტკაცრად რო გამატაროთ პირდაპირ ეთერში ვარ ძალიან დიდ მოდის გიხდით გამატარეთ თქვენ ხედავთ აქ სამართალდამცველების მობილიზებას უკაცრავად ჩემი ოპერატორი უნდა გამოატაროთ თქვენ ხედავთ ოპერატორს თქო რომ გაჩვენოთ თუ რა ხდება მიმდებარე ტერიტორიაზე სამართალდამცველები არიან მობილიზებული და ეს არის კორდონი და სპეციალ საიდანაც უნდა გამო ერთი წამ ბადა მოდით ხედავთ მეგობრებ თქვენ თქვენ ხედავთ თქვენ მე თქვენ ხედავთ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლებიც გამოუყვანია როგორც ჩანს შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებული მობილიზება ამ წუთებში პარლამენტის იმ შესასვლელთან სადაც საიდანაც უნდა გამოვიდნენ ქართული ოცნების დეპუტატები და საიდანაც ცდილობენ რომ მათ გზა გადაუკეტონ თუმცა სამართალდამცველები მათ არ აძლევენ ამის შესაძლებლობას ბატონო გოგა, რატომ აკავებთ სამოქალაქო აქტივისტებს და რამდენი ადამიანი დაკავებული და ისაფუძველზე დააკავეს? თქვენ ხედავთ რომ საპატრულო პოლიციის თანამშრომ ვაჟასი რაცეს ხედავთ? ბატონო ვაჟა, ისაფუძველზე დააკავეთ ადამიანები, რომ უკასტიკო. კარგი, ბატონო ვაჟა, ისი ადამიანია დაკავებული. ერთი წამი ჩვენც ვშაობთ და გვაინტერესებს ბატონო ვაჟა, ისაფუძველზე დააკავეთ ადამიანები, რომ უკასტიკო.
მეგობრებოთ, სადით მოდიდით თქვენ მუშაობა? რატომ დააკავა სამოქალაქო აქტივისტები? როგორც ჩანს, ვაჟა სირაძეს არ სურს მედიასთან ჯერჯერობით კომენტარის გაკეთება და შესაბამისად არ გვაქვს ამ დრომდე პასუხი თავარ კითხვაზე, რატომ დააკავეს სამოქალაქო აქტივისტები? შევძანდით, შიგნით შევძანდით. მეგობრებო, შევძანდით, შევძანდით. დრომების დანიშნულები, ხედავთ აქ სპეციალური დანიშნულების რაზმის წარმომადგენლები არიან გამოყვანილები, რომლებმაც სახლა უკვე გადმოინაცვლეს იმ პერიპეტზე, სადაც სამოქალაქო აქტივისტები არიან. მეგობრებო, გადაწყვეტეთ როგორ მეაშვებით. ავერაშვილი შენი გერდი სიმუტელი მომწარ. ტერიტორიაზე გადმოინაცვლეს, საიდანაც სამოქალაქო აქტივისტები აპირებენ იმ ტერიტორიის გადაკეტვას, საიდანაც დადები შავარამიშვილის დედის მუტელი მოხდა. თქვენ მოვლენებო, თქვენ მოხარატეები ხართ, თქვენ ვითარება არის ისე უცხველი საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე, აქ ჩებიან სამოქალაქო აქტივისტები სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის ლიდერები და მე შევესწრები ერთ სამოქალაქო აქტივისტს გავესაუბრო, რომელიც არის ჩვენს გვერდით. ალექს, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვარ. თუ გაქვს ინფორმაცია, რამდენი ადამიანი დააკავა სამართალდამცველებმა და რას მოყვა ეს დაპირისპირება თქვენსა და სამართალდამცველებს? ზუსტად არ ვიცი, რამდენი ადამიანი არის დაკავებული, მაგრამ წეგან ერთის დაკავებას აპირებდნენ და ჩვენ არ მივეცით პოლიციას შესაძლებლობა, რომ ის აქვს გადავარჩენთ ეს ადამიანი. აქვე ერთი ახალგაზრდა არის ცუდად, რომელიც წევს იქეთ ტროტუარზე, პოლიციას მიმართეთ, რომ საწყობო დახმარება გამოეძახებინათ, მაგრამ უკვე 20 წუთზე მეტია არანაირი რეაგირება არ ყოფილა, არ საწყობო დახმარება. მდებარე ტერიტორიაზე სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები და სავარაუდოდ თქვენც ნახეთ ეს ადამიანები, რომლებიც თქვენს დაკავებას ცდილობდნენ. რატო გახდა საჭირო ამ რაზმის გამოყვანა დღეს სამოქალაქო აქტივისტებისა და იმ ადამიანების დასაკავებლად, რომლებიც აპროტესტებდნენ? დიახ, ქართული ოსნება უკიდურესად შეშინებული ნიღბიანის პესასმოდები ყავთ მოყვანილი, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ქართული ხალხის ნებას. დიახ, ის მუხტი რაც ახლა არის ამ ხალხში არ ჩაცხრება, ეს უფრო მეტად გაიზრდება და არავითარ შემთხვევაში არ მიუწევთ რუსულ ოცნებას, პუტინის კანონის მიღებას და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს ხელისუფლება დასრულდეს ძალიან მალე. მიხეილ სააკაშვილი იყოს თავისუფალი და საქართველოს დადგეს ეროვნული ინტეგრაციის ხარგზაზე. მადლობა. ასეთია ვითარება საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე, აქცია აქციის მონაწილეები და სამართალდამცველები, რომლებიც ცდილობენ, რომ აქ უკვე ადამიანებს გზა არ გადააკეტინონ იმისათვის, რომ ქართული ოცნების დეპუტატებმა მშვიდობიანად დატოვონ საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორია. გალოპირაკლი ეს ირაკლი ბახტაძე იყო და რუსული კანონი, რომლის განხილვაც ქართულმა ოცნებამ დაიწყო, ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას და იმის გამო, რომ ეს ინიციატივა არის ანტიკონსტიტუციური, საქართველოს პრეზიდენტი გამოდის ინიციატივით, რომ არაკონსტიტუციურად იქნა ცნობილი მართველი პოლიტიკური პარტია, მათ შორის და ნებისმიერი პოლიტიკური ძალა, რომელიც ასეთ არაკონსტიტუციურ ინიციატივებს დააყენებს და წინააღმდეგობაში მოვა საქართველოს კონსტიტუციით გაცხადებულ ნებასთან ქვეყნის ევროინტეგრაციის თაობაზე. და კიდევ ერთ ჟურნალისტთან გადავინაცვლებთ. ნინო გაზდელიანი ასევე პარლამენტის შენობის გარე პერიმეტრზე მუშაობს, ის სხვა წერტილიდან ჩაგვთვლება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, გისმენთ. მიშა, ჩვენც ახლა ვიმყოფებით პარლამენტის ერთ-ერთ გვერდითა შესასვლელთან, სადაც აქციის მონაწილეებმა, რომლებიც იმყოფებოდნენ პარლამენტის წინ და გამოხატავდნენ საკუთარ პროტესტს სწორედ ამ რუსული კანონის განხილვის დაწყების გამო და ზოგადად იმ ჩანაფიქრის გამო, რომ ქართულ ოცნებას სურს ეს კანონპროექტი უკვე დააკანონოს, ამ აქციის მონაწილეებმა გადმოინაცვეს გვერდითა კარზე იმისათვის, რომ უკვე აქ გამოსული უმრავლესობის წევრებისთვის
მოეწყო ცირცხვილის კორიდორი და გაეპროტესტებინათ, თუმცა სამართალდამცველებმა მათ ამის შესაძლებლობა არ მისცეს. ჩვენი ინფორმაციით არიან დაკავებულები, თუმცა ვინ კონკრეტულად ან რამდენი ადამიანი, ეს არ ვიცით. ჩვენც ახლა როგორც ხედავთ, ვიმყოფებით ფაქტობრივად პოლიციელების წრეში, ისინი აქედან გასვლის შესაძლებლობას არ გვაძლევენ და იყო ძალიან დიდი დაპირისპირება. ფაქტობრივად სამართალდამცველები არც ჩვენ ჟურნალისტებსაც არ გვაძლევდნენ გადაადგილების უფლებას. ჩვენ სადეთ კონკრეტულად გვეკითხა, რატომ რან რა მითითება ქონდათ, ან რატომ ქონდათ ესეთი მითითება, რომ საერთოდ გადაადგილების უფლება არ მოგვეცა და არც მუშაობის შესაძლებლობა ჟურნალისტებს. ასევე შებოჭეს, მართლა პირდაპირ შეიძლება ესე ითქვას, ის ოპოზიციის ლიდერებიც, რომლებიც აქ იმყოფებოდნენ და არც მათ აძლევდნენ საერთოდ გადაადგილებისა და იმ ჭიშკართან მიახლოების შესაძლებლობა, საიდანაც უნდა გამოვიდნენ უმრავლესობის წევრები და ძირითადი მითითება, რის გამოც ისინი ესე იქცეოდნენ. სწორედ იყო ის, რომ როგორმე უმრავლესობის წევრები ამ დისკომფორტისთვის აერიდებინათ და მათ არ მოესმინათ ის შეძახილები, თუმცა შეძახილებს ბუნებრივია ისინი მაინც გაიგონებდნენ, მაგრამ ახლოს მისვლის შესაძლებლობა რომ არ ქონოდათ აქციის მონაწილეებს, იმ უმრავლესობის წევრებთან, რომლებიც დღეს მონაწილეობდნენ განხილვაში და რომლებიც ზოგადად არიან ინიციატორები ამ რუსული კანონის. ჩვენ ახლა ვცდილობთ, აი შევეცდები, გავიდეთ, მე ვთხოვ ოპერატორს, თუ მომცეს შესაძლებლობა, უნდა გადავინაც ლოიქით. ჯერ ვერა, ცოტა ხანი გვაწევთ. უნდა გავიდე იქით, უნდა გადავიდო და იქ გამიყარო, და აი ხედავთ, რომ არც გიშვებენ, უნდა გადავიდე. გაგიჩვენეთ, ცოტა ხანი მაძლე და გაგიჩვენეთ. არა, მიზეზი რა არის, ის გამოც არ გიშვებენ. აქციის მონაწილეები რჩებიან აქ ადგილზე, თუმცა ჩვენს ჟურნალისტებს, აი სამართალდამცველები გადაადგილების შესაძლებლობას არ გვაძლევენ. მე კიდევ ერთხელ შევეცდები, მაგრამ აი ნახედავთ, რომ მათ აქვს და ესე შეკრული ჯაჭვი, ცოცხალი ჯაჭვი და გადაადგილების შესაძლებლობას არ გვაძლევენ. აქედან ვერ გახვალთ. აქანები მოძრაობენ. აქანები მოძრაობენ და იწესება გზა. ის არის რატომ ამბისო ფაქტობრივად. აქედან ვერ გახვალთ, ვერ გახვალთ. ვერ გახვალთ. აი შეიძლება აქ რატომ ესე ჩავიდეს, ესე ჩავიდეს. ესე მიბზანდეთ. მიბზანდეთ. გზა არის. გზა არის და შეგიძლია მიბზანდეთ. გზა არის ქალბატონო. აქედან ვერ გახვალთ. ერთობთი რა, დაწნათ რა. არ შეიძლება, მიბრძანდით ქვემოთ. შეგიძლიათ რომ მიბრძანდეთ. არავინ არ უნდა ჩამოიაროს რა, მიბრძანდეთ. ჩამბრძანდეს ესე. თუ გინდათ გასვლა ქალბატონო, ჩამბრძანდეთ. გიორგი, რატო ქალბატონო სადაც უნდა იგავს? ჩვენ აი ჟურნალისტია, რატო არ შეიძლება? სურათი თუ რა ვითარება არის? ესე გავალ. აშუქებს ამის საქმე ეგ არის. როგორც თქვენ არის პერიმეტრზე აქ პარლამენტის გვერდითა შესასვლელ თან აქვთ ჩაკეტილი ეს გზა სამართალდამცველებს. მე ვეცდებით ქვედა მხრიდან მაინც გავიდე იქეთ გზის მეორე მხარეს და გაჩვენოთ თუ რა ვითარებაა და რატომ აქვთ სამართალდამცველებს გადაკეტილი უკაცრავად გზა, რის გამოც ჩვენ არ გვიშვებენ. თუმცა იახაც ხედავთ, სამართალდამცველები არიან მობილიზებულები. მოიწმინდა, აღარ გადახვიდი, გზა არ გადახვიდი. არ შეიძლება, აღარ გადახვიდი. კაცო, მანქანები მოძრავთ, ხელივე უსაფრთხოების მომზადება თუ შეიძლება. ვინ უნდა გამოიაროს ის? მანქანები მოძრავთ, არც არავინ. ბატონ ვაჟა გაფრინდა. რა შეკ დამხვიდა შო? მე მაინტერესებს, ხო? აი ეს ჩვენი პოლიციელები 5 წლის მერე თავისუფლებს რა შეტყვიან? ამ ამბებს რო გაიგებენ, რომ ალბათ ეტყვიან, რომ დამხვიდესო რა და მე მთავრობას რა უთხრა საკუთარ ხალხთა გავლისთვის ამდენი პოლიციელის მოყვანა ჭირდება. რუსული კანონის გადაწყვეტილება და როშერ. აუ ჩვენ ძალის ამოფ
Irakli Baghdadze gvertveboda akhla pirdapir etershi, rogorc vkhedavt sakmaot mzimia vitareba, rogorc sakartvelos parlamentis shenobis shignit, ise shenobis garit. Khodit davitsqot imit tu ra khteboda mtel dges ganmalobashi shignit. Sakartvelos martveli politikuri partia ganikhilavda rusul kanons, romis mizanits aris kveqanashi demokratiis likvidatsia da kveqnis chamushoreba evropuli integratsiisgan. Tavistavat es zalyan mzime motsemloba. Imi scătualist în ebit că ideea oprim zimdeba, tu găvicișe neptrom este canoniet în ardegeba, sacartulos constituțias arisanti constituțiuriet în ardegeba, cartuli xalchis nebas, da este canonirom anticonstituțiuriet sacartulos prezident matzquas, ulcot achnistin, special urgență xade bășirom elist, martaliet eri lobiti formit găvcel da, magram gamarcelebeli iqo prezidentis administrația, da mianișna imazerom, aseti gadat cod ilebis migrebishem truvashi, aseti canonis migrebishem truvashi. Nebismir politikuri zala tu partia ხდება არა კონსტიტუციური გადის კონსტიტუციის ჩარჩოებიდან და უპირისპირდება ქართველი ხალხის ისტორიულ ნებას და არჩევანს. Არანაკლებ მძიმე არის ვითარება პარლამენტის შენობის გარეთაც, სადაც როგორც ხედავთ, არამხოლოდ კანონი გადმოიტანეს რუსეთიდან, არამედ პოლიციის მოქმედების ტაქტიკა და სქემა, სადაც სამართალდამცველები საუბარი არა აქვს სპეცდანიშნულების რაზმზე, არამედ კრიმინალური პოლიციის და საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებზე მალავენ სახეს. Malavim sahe საკუთარი მოქალაქეების პირისპირ და ამ მოქალაქეებს ძალის გამოყენებით ტენიან ავტომობილებში და გაურკვეველი მიმართულებით მიყავთ. Da, ეს მაშინ, როდესაც ეს მოქალაქეები საკუთარ პოზიციას გამოხატავენ, საკუთარ პროტესტს აფიქსირებენ და არა მარტო საკუთარ კონსტიტუციურ უფლებას იყენებენ, არამედ ვალდებულებასაც, რომ დაიცვან ქვეყნის მომავალი და ქვეყნის კონსტიტუცია და ის კურსი, რაც კონსტიტუციით არის განსაზღვრული. Ძალიან Zime არის ამ პროცესების ყურება, როგორც პარლამენტის შიგნით, სადაც კიდევ ერთხელ არაკონსტიტუციური კანონის განხილვა პირველი მოსმენით დაიწყო ქართულმა უცნებამ, ასევე პარლამენტის შენობის გარეთ, სადაც აი ამ ფორმებით ხედავდით მთელი დღის განმავლობაში დაკავებების სერიას და ეს ძალადობა საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ კვლავაც გრძელდება. Დღეს დღევანდელი დღის ტრაგიკულობას თუ სიმძიმეს არანაკლებ ამძაფებს სიმბოლოებით და სიმბოლიზმით. Დაახლოებით 30 წლის წინ, ახლა ზუსტად შეიძლება წლები არ მახსოვდეს, მაგრამ 93 წლის სექტემბერში, როდესაც სოხუმი დაეცა რუსმა ოკუპანტებმა, გურამ გაბესკერიას უთხრეს, რომ დაეჩოქებინა, რაზეც პასუხი იყო: არასოდეს, სანამ ცოცხალი ვარ. Დღეს არის საქართველოს ეროვნული გმირის გურამ გაბესკერიას დაბადების დღე. Ის რუსმა ოკუპანტებმა სოხუმის დაცემისთანავე დახვრიტეს. Დღევანდელი ანტიკონსტიტუციური კანონის განხილვა მიმდინარეობდა საქართველოს კიდევ ერთი გმირის იური შარტავას სახელობის დარბაზში. იური შარტავაც სოხუმის დაცემის შემდეგ რუსმა ოკუპანტებმა დახვრიტეს. საქართველოს პარლამენტი 3-ათეული წლის შემდეგ იღებს ღიად რუსულ კანონს და ძირს უთხრის ქვეყნის დემოკრატიულ მომავალს და ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. Აი ესეთია მოცემულობა. Ამ დროისთვის საქართველოს პარლამენტის შენობასთან კვლავაც შეკრებილები რჩებიან მოქალაქეები, რომლებიც ხვა ცდილობენ ხელი შეუშალონ მართველ პოლიტიკურ გუნდს, კანონად გადააქციოს ეს რუსული კანონპროექტი და ცდილობენ სირცხვილის კორიდორი მოუწყონ, სირცხვილის დერეფანი მოუწყონ, უფრო სწორად, იმ დეპუტატებს, მართველი პარტიის იმ წარმომადგენლებს, რომლებმაც გადაწყვიტეს დაუპირისპირდნენ საკუთარი ხალხის ისტორიულ არჩევანს, დაუპირისპირდნენ კონსტიტუციის ჩანაწერს ევროინტეგრაციის თაობაზე და ზოგადად გადაწყვიტეს ხელი აიღონ ყველაზე და ყველაფერზე.
Irakli Baghdadze, ჩვენი ჟურნალისტი იმყოფება პარლამენტის შენობის ერთ-ერთ შესასვლელთან, ის პირდაპირ ეთერში ჩაგვეხვდება. Irakli, რა ვითარება შეიცვალა თუ არა მოცემულობა, რა ხდება პარლამენტში? საკანონმდებლო ორგანოსთან ვითარება ნამდვილად არის დაძაბული. Რამდენიმე წუთის წინ სამართალდამცველებმა კიდევ რამდენიმე ადამიანი დააკავეს, რომლებიც ამ ტერიტორიაზე იმყოფებიან და რომლებიც აპროტესტებენ იმ რუსულ კანონს, რომელიც ქართულმა ოცნებამ უნდა მიიღოს. სამართალდამცველების უპრეცედენტო რაოდენობა არის ნამდვილად მობილიზებული პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. რამდენიმე წუთის წინ აქ დამატებით საპოლიციო რაზმები შემოიყვანა თავად გუგა მემანიშვილმა, თუმცა ჩვენ ჟურნალისტები როცა ვეკითხებით პოლიციის უფროს, რატომ დააკავეს ეს ადამიანები, რომლებიც აქ დგანან და მშვიდობიანად დააპროტესტებენ რუსული კანონის მიღებას, ამ თავარ კითხვაზე თავად გოგა მემანიშვილს პასუხი არ აქვს. თქვენ ხედავთ, რომ აქ არიან ასევე სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები, რომლებსაც სავალი ნაწილი აქვთ გადაკეტილი და ეს ადამიანები, რომლებიც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე არიან და მშვიდობიან საპროტესტო აქციას მართავენ, არ აძლევენ შესაძლებლობას იმისა, რომ გზა გადაკეტონ და არ გაუშვან ქართული ეს დეპუტატები, რომლებიც პარლამენტის შენობაში იმყოფებიან და რომლებიც მიიღეს კანონი, რომლებიც უпроსტორეთ ცდილობენ მიიღონ კანონი, რომელიც არის ანალოგი რუსული კანონის. მე მხედავ ლევოს წარმოადგენელს, რომელსაც გავესაუბრებით, მოგესალმებით. პირველ რიგში ჩვენ ნახეთ სამართალდამცველების უპრეცედენტო რაოდენობა და ადამიანები, რომლებიც დააკავეს, თუმცა ჩვენ პირადად არ ვიცით რის საფუძველზე დააკავეს. თქვენ მაინც თუ გაქვთ ინფორმაცია, რადგან თქვენ ნახეთ ეს ადამიანები როგორ ძალის გამოყენებით დააკავა პოლიციას. საფუძველი როგორც ყოველთვის არ არსებობს, ჩვენ ვართ ავტოკრატიული რეჟიმის პირობებში, ამ ქვეყანას მართავს ერთი კაცის ნება და მართავს მხოლოდ მისდამი კეთილგანწყობილ ადამიანთა ნება. აქ არ არსებობს კანონი, არ არსებობს სახიასი, არ არსებობს არაფერი ამ ქვეყანაში გარდა ერთი კაცის და მის მიმართ არსებული კეთილგანწყობისა. დღეს აი ამ შენობაში ძალაუფლება არის უზურპირებული, საქართველო არის მიტაცებული, საქართველოს მომავალი არის მიტაცებული. დღეს უკვე სრული რუსიფიკაცია მიმდინარეობს რუსული კანონების დაკოპირებით, ამ ქვეყნის წინააღმდეგ საქმეების და საგამოძიებო კომისიების დაძვრით. დღეს ჩვენ მივიღეთ ისეთი მომენტი, რომ ჩვენივე ეგრეთ წოდებული ხელისუფლება არის პირდაპირ კრემლის პოლიტიკური ნების გამტარი, კრემლის ენით მოსაუბრე, კრემლის კანონებით მოარული. დღეს ჩვენ მივიღეთ სიტუაცია, რომ მთელი მსოფლიო აცხადებს, რომ კი, ჩვენ ახლა კიდევ უფრო კარგად დავინახეთ 2008 წელს რა დაგემართათ და ამ დროს საქართველოს ხელისუფლება თავისივე ხელით საქმეს გზავს ამ ქვეყნის წინააღმდეგ. ამიტომაც ჩვენ არ გავჩერდებით, ეს შენობა არ მიიღებს არც ერთ პრორუსულ კანონს, ჩვენ არ დავუშვებთ, რომ რუსული კანონები გავიდეს და არ დავუშვებთ, რომ დავთმოთ ჩვენი სამშობლო. ამიტომ დღეს ამ ქვეყნის მომავალი წყდება ზუსტად აქ და ყველა ქართველს მინდა უთხრა განურჩევლად პარტიულ პოლიტიკური სიმპათიისა, უნდა გავერთიანდეთ და დავდგეთ ერთად ამ სახელმწიფოსთვის, რადგან ჩვენ აღარ გვექნება ქართული სახელმწიფოებრი მომავალი. დიდი მადლობა. როგორც გითხარით, მთელი დღის განმავლობაში დღეს ნამდვილად იყო მოვლენების ეპიცენტრი, ჯერ თავდაპირველად საკანონმდებლო ორგანოს შიდა პერიმეტრის, სადაც სამოქალაქო აქტივისტები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები იყვნენ მობილიზებული და რომლებიც აპროტესტებდნენ იმ კანონ პროექტს, რომლის მიღებასაც ცდილობს ქართული ოცნება და რომლის შემდგომაც ჩვენი ქვეყანა ნამდვილად დაკარგავს ევროპულ მომავალს. მე ვცდილობ, რომ მივიდე იმ ტერიტორიაზე, სადაც არიან სამოქალაქო აქტივისტები და პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები. ჩვენ არ ვიცით ახლა სამართალდამცველები რამდენად მიგვიშვებენ ამ ადამიანებთან, თუმცა ვეცდებით. თქვენ ხედავთ აქ სამართალდამცველების განსაკუთრებულ მობილიზებას და ოპერატორს თხოვ, რომ განახოთ ჩიშკარი. ეს არის ადგილი, საიდანაც ქართული ოცნების დეპუტატებმა უნდა დატოვონ საკანონმდებლო ორგანო და სწორედ ეს ჩიშკარი უნდა გამოიარონ იმისათვის, რომ შეხვდნენ იმ ადამიანებს, რომლებიც აქ დაახლოებით 3 საათზე მეტი არა საპროტესტო აქციას მართავენ. თუმცა ყველაფერს აკეთებს ახლა პოლიცია იმისათვის, რომ მართველი პარტიის ლიდერებმა მშვიდობიანად დატოვონ საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორია. ჩვენ ვეცდებით ახლა, რომ გადავინაცვლოთ იმ პერიმეტრზე, სადაც არის სამოქალაქო აქტივისტები და რომელთა გასაუბრებასაც შევეცდებით იმ შემთხვევაში, თუ რასაკურველია სამართალდამცველები ამის შესაძლებლობას მოგცემენ. მეგობრებო, ბოდიც გიხდით, უნდა გამიშვათ, პირდაპირ ეთერში ვართ. თქვენ ხედავთ აქ სამოქალაქო აქტივისტებს, გიორგი წუაიას ხედავთ, რომელსაც გავესაუბრებით. გიორგი, გამარჯობა. პირველ რიგში როგვითხრა, თუ გაქვს ინფორმაცია, რამდენი ადამიანი დააკავა პოლიციამ და რა გახდა ამ დაპირისპირების მიზეზი? როგორც ვახეთ, რამდენი ადამიანი არის დაკავებული, უშუალოდ აქ ვიყავით, შეიძლება ვცდილობთ, რომ არ გაგვეთან ეს ადამიანები, მაგრამ მაინც მოახერხეთ, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ძალიან დიდი მობილიზება არის პოლიციელების და ვერ მოახერხეთ ორი მათგანის დახსნა. ჩვენ არ ვიცით არავის მესობლელოს საქართველოს წაიყვანოს რუსეთში და მოუსმოს ქვეყანას ევროპული მომავალი. ამ ადამიანებს არ აქვთ იმის უფლება, რომ ჩვენ განაგვიწყდოს სად გვინდა. ქართულ ხალხს გვინდა ევროპა და არ ვიცით არავის იმის უფლებას, რომ გახდეთ ჩვენ რუსეთის ნაწილი. მადლობა, თქვენ უსმენთ გიორგი წუაიას. დღევანდელ საპროტესტო აქციას უნდა აღინიშნოს ის, რომ უერთდებიან სხვადასხვა უნივერსიტეტის წარმომადგენლები და ჩვენ შევეცდებით ახლა გავესაუბროთ ლუკა ჭოხონელიძეს, რომელიც დღევანდელ საპროტესტო აქციაზე იმყოფებოდა. ლუკა, მოგესალმებით. თქვენი მეგობრები
ვინები დააკავეს, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, თუ იცით ვინები არიან ესენი და ასევე თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენი ადამიანი არის დაკავებული. Სამწუხაროდ ირაკლი ისეთი ქაოსი იყო ფიზიკურად ვერ დავინახეთ ჩვენი მეგობრები იყვნენ თუ რა მნიშვნელობა ყველა ჩვენი თანამემწოლია დღეს არ ვიცით რამდენი დააკავეს თუცა დაკავებულთ არის წვი ძალიან ბევრია და უბრალოდ რას აკეთებენ ამით ვერ ხვდები საზოგადოების მუხს უფრო გააძლიერებენ ამით და წმილეს შეუქცევად პროცესებამდე გაბრაზებული ახალგაზრდები დაამთავრებს ქართულოს ნიმას და უყურებთ დღეს როგორი გაბრაზებულები არიან სტუდენტები და ახალგაზრდები ბატონო მადლობა თქვენ უსმენთ ლუკა ჭახონელიძეს ვითარება ისე უცვლელია საკავშირო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე აქ ჩებიან სამართალდამცველები და საზოგადოების დიდი ნაწილი, რომელიც აპროტესტებს იმ კანონს, რომლის მიღებასაც ქართული ოცნება ცდილობს. მთელი დღის განმავლობაში მოვლენების ეპიცენტრი ნამდვილად იყო საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორია და ასევე შიდა პერიმეტრი, სადაც ამ კანონის განხილვა მიმდინარეობდა. სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის ლიდერებმა სადეს ამ კანონ პროექტის ჩაშლა და განხილვა, თუმცა ქართულმა ოცნებამ მაინც სცადა ნაწილობრივ ამ კანონის მოსმენა. ვანო მაღალაშვილს ხედავ ჩვენს გვერდით. ვანო, პირველ რიგში თუ გაქვს ინფორმაცია, რამდენი ადამიანი არის დაკავებული და რატომ გახდა სამართალდამცველების ესეთი უპრეცედენტო რაოდენობის მობილიზება საჭირო საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე? მოკლედ ვიტყვი, რომ როგორც ვიცი, სამი ადამიანი დააკავეს და რატო გახდა ამდენი პოლიციელის გამოყვანა, ეს არის მიზეზი. მიზეზი არის მთავარი, რომ ხელისუფლება მიიცის, რომ ბევრი რაღაცა გააკეთა, ბევრი რაღაცა გააფუჭა, მაგრამ ის, რომ გაგვარუსონ ადამიანები და საზოგადოება არ დაუშვებს, შესაბამისად ისინი გრძნობენ, ეშინიათ, რომ საზოგადოებისგან იქნება ადეკვატური რეაგირება, არ დაუშვებთ ჩვენ ჩვენი ქვეყნის გარუსებას, შესაბამისად არ მივაღებინებთ ამ კანონს და ეშინიათ, მაგრამ მე მინდა უთხრა ყველა პოლიციას, ყველა ადამიანს, რომელიც ეხა გვიყურებს, რომ ამ კანონს ვერ მიიღებენ და საქართველოს დარჩება გამარჯვებული. ჩვენ რუსეთი არ გავხდებით არავითარ შემთხვევაში. მადლობა, თქვენ უსმენთ ვანო მაღალაშვილს. ვითარება, როგორც გითხარით, ისევ არის უცვლელი. აქ არიან სამოქალაქო აქტივისტები, სხვადასხვა აი ეს მოიყვანეს კერძო რაღაცა